მოგესალმებით. კარგია რომ ჩვენ როცა ადამიანებს გსურთ ურთიერთობა ნებისმიერ თემაზე და მათ შორის სულიერ თემებზე თქვათ კომუნიკაცია გსურს ერთმანეთთან ვერაფერი ვერ გვაკავებს როგორც ხედავთ და ჩვენ ყველა საშუალებას პოულობთ იმისათვის რომ ეს კომუნიკაცია შედგეს და ეს თავისთავად ცხადია ძალიან კარგია. საერთოდ რადგან ამ შემთხვევაში ნებისმიერი თემა ზოგადად, რადგან ეს კონკრეტული თემაც, ხო, ძალადობა, აგრესია, ხო, რაღაცა სულიერი მიზეზები გაინტერესებთ. რომ გამიმეოროთ თემის სახელწოდება კარგად. ძალადობა მისი სულიერი ასპექტებით, ანუ როგორ იბადება ეს ძალადობა და მიზეზი რა არის? ხო, გასაგებია. საწყისი ძალადობის. დიახ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მე თავისთავად ცხადია თქვენ წვდებით რომ მე ვისაუბრებ არა როგორც ფსიქოლოგი, თქვათ, ამ შემთხვევაში ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი მით უმეტეს, ხო, არამედ როგორც სასულიერო პირი, ბუნებრივია და ამ კუთხით არის საინტერესო და ეს საინტერესოა ჩემთვისაც, იმიტომ რომ ნებისმიერი თემა სულიერი თვალსაზრისით განხილული უაღრესად საინტერესოა. ზოგადად, როგორც ასეთი, იმიტომ რომ ადამიანები ჩვენ სულიერი არსებანი ვართ და პირველ რიგში მიზეზი ნებისმიერი მოვლენის ამ სამყაროში, სოციუმში, რასაც ადამიანი ჩადის, რასაც ადამიანი ავლენს, პირველ რიგში ნებისმიერი მოვლენის მიზეზი ადამიანის შიგნით არის, თავისთავად ცხადია. სხვათა შორის ეს სწავლება თავად ქრისტესგან მოდის, როცა ის საუბრობს ამ სამყაროში არსებულ პრობლემებზე და რა თქმა უნდა, ძალადობა, აგრესია ერთ-ერთი გამოვლინება ამ პრობლემებისა, ერთ-ერთი პრობლემა არის ამ სამყაროში, როცა ის საუბრობს, უფალი პირდაპირ მიანიშნებს წყაროზე ყოველგვარი ამ პრობლემისა და იგი ამბობს, რომ ყოველგვარი ამ პრობლემის წყარო ადამიანის გულია, ანუ ის სულიერი ასპექტები, რომელიც სამყაროში არსებობს. პირდაპირ ამბობს, რომ ყველაფერი ამის მიზეზი ადამიანის გულია, ეს თავისთავად არ იარსებებდა, რომ არა თქვათ, ადამიანის არაჯანსაღი, შინაგანი სულიერი მდგომარეობა და როცა უფალი საუბრობს ამ თემაზე, იგი არ ამბობს რომელიმე კონკრეტულ ადამიანზე. იგი ზოგადად ადამიანურ ბუნებას ახასიათებს ამით. და ეს ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თუ თქვათ უფლის ამ სიტყვებს თლიან კონტექსტში განვიხილავთ ქრისტიანული სწავლებისა, აღმოვაჩენთ რომ დიახაც რაც მე ვთქვი, ეს არ არის რომელიმე ერთი ადამიანის ბრალი. თქვათ ერთი ადამიანი არის აგრესიული მეორეს მიმართ, თქვათ ადგილი აქვს ძალადობას. ეს კონკრეტული ფაქტი კი არსებობს, როგორც ასეთი მოცემულობა, მაგრამ ეს პრობლემა ზოგად კაცობრიულია, ყველა ადამიანს აქვს. და ეს არის ქრისტიანული სწავლება. რა თქმა უნდა, ხა ჩვენ ამას შევეხებით და ამას შევეხებით როგორც ზოგად ადამიანურ პრობლემას. ეს ნიშნავს იმას, რომ იგი მეც მეხება, თქვენს გეხებათ, ყველას ეხება. მე როგორც მენის საკითხი ადამიანი ამას იღებს, ან არ იღებს. თulis რომ ეს სწორია არ არის სწორი, ეს უკვე ადამიანის თქვათ სამხედროებაზეა დამოკიდებული, მაგრამ ქრისტიანული სწავლება ყოველ შემთხვევაში ასეთი იქნება. ეხლა კონკრეტულად თქვათ აი ამ თემას შევეხოთ. ესე იგი, რადგან როგორც უფალი გვასწავლის, ეს არის ზოგადად ადამიანური პრობლემა, რომელიც ვლინდება სამყაროში, ეს ნიშნავს იმას, რომ თვითონ ადამიანს ზოგადად როგორც ასეთი რაღაცა განსაკუთრებული ჭირს, იმიტომ რომ ძალადობა, აგრესია ერთის მხრივ თითქოს ამ სამყაროში ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვხედავთ ცხოველთა სამყაროში, ხო, თქვა ერთი ცხოველი მეორეს ჭამს და ასე შემდეგ. მაგრამ ადამიანური ღირსებისათვის ეს აშკარად მიუღებელი რამ არის, იმიტომ რომ ადამიანი არ შეიძლება რომ ცხოველივით იქცეოდეს. ჩვენ ვხედავთ რომ ხშირად ვიქცევით ასე ამგვარად, მაგრამ ადამიანური ღირსებისათვის ეს რაღაცა მიუღებელია, ბუნებრივია. და აი როცა უფალი საუბრობს, ეს ყველასთვის თანდაყოლილი რამ არის, მე უკვე დავინტერესდებით ქრისტიანული სწავლებით, ქრისტიანობა როგორც ასეთი რას ამბობს ადამიანზე, ადამიანურ ბუნებაზე, ხო? ადამიანი, მაგალითად, ადამიანი შეიძლება დავახასიათოთ ადამიანური ბუნება, მისი თქვათ ანატომიური განსაკუთრებულობით, თქვათ, ადამიანი როგორია ანატომიურად, ფიზიოლოგიური განსაკუთრებულობით, თქვათ, რა აქვს და ყველა ადამიანს უამრავი რამე აქვს საერთო, ანატომიურად, ფიზიოლოგიურად, თქვათ, ფსიქოლოგიურად, უამრავი რამე აქვს საერთო.
და ასევე არის ის, რაც უშუალოდ ეხება ადამიანის სულს, ასევე არის ეს არის საერთო. და ადამიანის სულს, რომელიც მთლიანობაში თავის გავლენას ახდენს ადამიანის ფსიქიკაზეც, ადამიანის ხორციელ მდგომარეობაზეც, ის ერთი საერთო მნიშვნელოვანი რაც აქვს, არის ის, ამ შემთხვევაში უარყოფით კონტექსტზე ვსაუბრობ, რომ ის არის სიცოცხლის წყაროს მოცილებული. რომელ სიცოცხლის წყაროს? არა იმ სიცოცხლის წყაროს, რომელიც ბიოლოგიური სიცოცხლის წყაროა. ბიოლოგიური სიცოცხლე არსებობს ამ სამყაროში, ყოფიერებაში და ის ცხოველთა სამყაროშიც ხედავთ ამას, არამედ ადამიანი მოცილებული იმ სიცოცხლის წყაროს, რაც ადამიანურ ღირსებას ანიჭებს. ბუნებრივია, რომ ჩვენ უკვე თქვათ, აი ასეთი ამ კუთხით თუ საუბრობთ, ბუნებრივია მინიშნებას რაზე ვაკეთებთ. ეს არის სიცოცხლის ტრანსცენდენტული წყარო, ანუ ამ სამყაროს მიღმიერი წყარო სიცოცხლისა. იმიტომ რომ ბიოლოგიურ ყოფით რეალობაში, რასაც ჩვენ უყურებთ, ჩვენ ასეთ სიცოცხლეს ვერ ვხედავთ. ბიოლოგიურ ყოფით რეალობაში სიცოცხლე ისეთია, რომ ერთი არსება, ერთმა არსებამ რო იარსებოს, მეორე უნდა შეჭამოს და შეავიწროვოს და იძალადოს. მაგრამ იმ სიცოცხლეზე ჩვენი ღირსებისათვის რომ მისაღები იქნება, რასაც ადამიანური ღირსება ქვია, ეს სიცოცხლე ამ სამყაროში არ არის, ტრანსცენდენტულია. ანუ ჩვენ სხვადასხვაგვარად რო ვთქვათ, მას ჩვენ ღმერთს უწოდებთ, ხო? რომელიც არის წყარო სიცოცხლისა ზოგადად, მაგრამ თავად ეს ამ სამყაროში ის არ არის. ანუ ეს სამყარო მისი შემოქმედების ნაწილია, მაგრამ თვითონ განსხვავებული სიცოცხლეა. ეს ქრისტიანული სწავლება, რომ ღმერთი როგორც სიცოცხლე განსხვავდება იმ სიცოცხლისაგან, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, რომელიც ჩვენს გარშემოა, ჩვენ აი ამ სიცოცხლეში ვიმყოფებით, მაგრამ რაღაც არ გვაკმაყოფილებს, იმიტომ რომ ეს რო გვაკმაყოფილებდეს, მაშინ პრობლემა არ იქნება, ჩვენ თუ ჯუნგლის კანონით ვიცხოვრებთ და ერთმანეთზე ვიძალადებთ. მაგრამ ჩვენ ეს არ მოგწონს. თუნდაც აი სრული ათეისტი რომ იყოს ადამიანი, მასაც სინდისი აქვს და ეს სინდისი უკვე არაბიოლოგიური კომპონენტია ჩვენში, არაფიზიოლოგიური რაღაცა პრობლემა არის, იმიტომ რომ მე მიგრძალავს ჩემი ხორცის საამებლად ვიცხოვრო და ჩემი ხორცის სასარგებლოდ ვიმოქმედო. ჩემი სინდისი მიგრძალავს ამას. ეხლა ქრისტიანული სწავლება ძალიან საინტერესოა ამ კუთხით. ის ამბობს, შეიძლება ეს მრავალმა ჩვენგანმა ვიცით კიდევაც გაგვიგია წაგვიკითხავს, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ გადავხედოთ ამ რითაც ჩვენ მე დავინახავთ მიზეზებს, თუ ძალადობა რატომ არსებობს ადამიანებში, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს კულტურა, არსებობს აღზრდა, არსებობს თქვათ თითოეული სინდისი არსებობს, ხო? არსებობს საზოგადოებაში მიღებული ცხოვრების წესი, ადამიანი მაინც ვერ თავისუფლდება ამისაგან. და მიზეზი რა არის ამის? ამის მიზეზი არის ის, რომ ადამიანი კაცობრიობის ისტორიის გარიჟრაჟზე, რასაც ქრისტიანული სწავლება მეუბნება, იმას გამცნობ, კაცობრიობის ისტორიის გარიჟრაჟზე უარს ამბობს თავისუფალ გადაწყვეტილებას იღებს, იმიტომ რომ ადამიანის ერთ-ერთი განმასხვავებელი ცხოველისაგან არის ის, რომ ის არის თავისუფალი. სხვათა შორის ეს თავისუფლებაც უცნაური რამ არის. აი სინდისი არანაკლებ უცნაური არის ადამიანში თავისუფლების არსებობა. შეიძლება არსებობენ ადამიანები, რომლებიც ადამიანურ თავისუფლებას როგორც ასეთი უარყოფენ, როცა ადამიანებს აკვირდებიან, ფიქრობენ, რომ ადამიანი თავისუფალი არ არის, უბრალოდ ადამიანი მოქმედებს ინსტინქტებით და თვითგადარჩენის ინსტინქტით და მხოლოდ და ამიტომ ეს თავისუფლება რაღაც ქიმერაა, რომელიც სინამდვილეში არ არსებობს, მაგრამ ადამიანთა ძალიან დიდი ნაწილი ამას არ ეთანხმება, იმიტომ რომ საკუთარ თავში რო ვიყურებით, ჩვენ იგივე სინდისის დახმარებით ვხედავთ, რომ ძალიან ბევრ რამეს ჩვენი არჩევანით ვაკეთებთ. და როდესაც თქვათ სინდისის საწინააღმდეგო ქმედებას ჩავდივართ, ის ჩვენ ძალიან გვაწუხებს. და შესაბამისად ჩვენ გძნობთ, რომ ჩვენს გადაწყვეტილებაში თავისუფალი ვიყავით და ამიტომ გვაწუხებს ესა თუ ის არასწორი ქმედება ჩვენ მიერ ჩადენილი გვაწუხებს იმიტომ, რომ ის ჩვენ თავისუფალინებით ჩავიდიდეთ. და ეს თვითონ თავისუფლება ძალიან უცნაური რამ არის, იმიტომ რომ ბოლომდე ამ სამყაროს ნაწილი ვიყოთ, სრულად შენივთებული ამ სამყაროს, მაშინ ჩვენ თავისუფლება არ გვექნება, იმიტომ რომ ეს სამყარო დეტერმინირებულია. დეტერმინირებული ნიშნავს იმას, რომ ერთ მოვლენას მოყვება მეორე და ნებისმიერი მოვლენა არის ნაყოფი რაღაც წინა მოვლენისა. ანუ ყველაფერი ერთმანეთთან მიზეზ-შედეგობრივ ჯაჭვშია, გადანასკვლია ესე. და თავისუფლება როგორც ასეთი არ არსებობს. შემთხვევითობაც კი ეს არის სინამდვილეში რაღაცა მოვლენის
რაღაცა ერთ-ერთი რგოლი, ბოლენათა ჯაჭვის ერთ-ერთი რგოლი, რომელსაც მე ვერ ხსნი, თორე ის შემთხვევით არ შეიძლება არსებობდეს. ხო და აი ადამიანში არის თავისუფლება და ადამიანი ამას შინაგანად გრძნობს. ეს თავისუფლება ძალიან უცნაური რამ არის და მიანიშნებს იმაზე, რომ ადამიანი მთლად ამ სოფლისა არ არის. ადამიანში არის რაღაც ისეთი, რომელიც ამ ქვეყნიური არ არის. როცა ჩვენ საუბრობთ ადამიანურ სიცოცხლეზე, ადამიანურ ღირსებაზე, ადამიანურ ღირებულებებზე, ყოველთვის ვგულისხმობთ იმას, რომ ადამიანი მარტო ამ სოფლისა არ არის. ადამიანში რაღაც არის ისეთი, რომელიც ამ ქვეყნიურ სიცოცხლეზე მეტია და საუბარია სწორედ იმ სიცოცხლეზე, რომელზეც ჩვენ დასაწყისში საუბრობდით. არის სხვა სიცოცხლე, რომელიც არ არის ამ ქვეყნიური სიცოცხლე. და აი ადამიანმა ისტორიის გარიჟრაჟზე თავისი თავისუფალი გადაწყვეტილებით უარი თქვა იმ სიცოცხლეზე, რომელიც არა ამ სოფლიურია. ანუ ღმერთზე თქვა უარი, ეს იყო მისი თავისუფალი გადაწყვეტილება და შესაბამისად მისი ბუნება გახდა ძალიან შეზავებული, იგივეობრივი, შენივთებული აი ამ სამყაროსთან. და ეს მდგომარეობა სამი ძირითადი ვნებით ხასიათდება ქრისტიანულ ღვთისმეტყველებაში. სამი ძირითადი ვნება, სამი ძირითადი თვისება, რომელიც ახასიათებს ადამიანის ამგვარ მდგომარეობას, იმგვარ მდგომარეობას, როცა მე უარი ვთქვი ტრანსცენდენტულ სიცოცხლეზე, მივიღე აი ეს მდგომარეობა და ეს მდგომარეობა სხვადასხვა სიტყვებით გამოხატული არის, მაგრამ მე აი ეს შემდეგი სიტყვებით ჩამოგითვლით. ეს არის სამი ვნება, სამი მდგომარეობა გამოხატული შემდეგი სიტყვებით. პირველი ეს არის სიამეთმოყვარეობა, როდესაც ადამიანის ცხოვრების საზრისი, მიზანი არის სიამოვნების მიღება. ანუ როცა ადამიანი ცხოვრობს სიამოვნებისათვის. ეს არის მისი მიზანი. შეიძლება ამის დეკლარირებას ისე არ ახდეს, თქვათ ადამიანს ეკითხა რა არის შენი ცხოვრების მიზანი, შეიძლება მან არ თქვას, რომ ჩემი ცხოვრების მიზანია სულ ვისიამოვნო, ჩემი მიზანი ეს არის, და რაც სიამოვნებს ეს არის ჩემი მიზანი და სხვა არაფერი მაინტერესებს, მაგრამ ასე არ დეკლარირებდეს, მაგრამ ცხოვრების წესით ამას ამტკიცებდეს. სწორედ ამის მიზეზია, მაგალითად, თუსაც ჩვენ ვხედავთ უსაშველო მიდრეკილებას ადამიანისა ნებისმიერი სიამოვნებისაკენ და როდესაც მას ბუნებითად მიღებული, რაც ჩვენ ხორცს თქვათ, ხორცისათვის ბუნებრივია და ფსიქიკისათვის ბუნებრივია, როცა ეს სიამოვნებანი უკვე ყელში ამომდის და უკვე აღარ მყოფნის, უკვე ვიგონებს სხვა სიამოვნებებს, მათ შორის ვირტუალურ სიამოვნებებს და ამავე დროს ისეთ სიამოვნებებს, რომელიც მევე მანადგურებს, მაგალითად მემთვრალეობა, ნარკომანია და სხვა რაღაც მსგავსი ასეთი რამ. ეს ერთი. მეორე არის მეორე ვნება, რომელიც ასევე მიზნად მიხდება, ეს არის მომხვეჭელობა. როცა ადამიანს აქვს აი ეს დაუოკებელი ჟინი მოიხვეჭოს რაც შეიძლება მეტი სიმდიდრე და რაც შეიძლება მეტი ძალაუფლება. ძალაუფლება და სიმდიდრე, სიმდიდრე და ძალაუფლება. კიდევ ვიმეორებ, მრავალი მათგანისათვის ეს შეიძლება არ იყოს ასე დეკლარირებული, რომ ეს არის ჩემი მიზანი, მაგრამ ცხოვრების წესში ეს ვლინდება. ჩვენ ამას ძალიან საკუთარ თავზე ნაკლებად ვხედავთ ხოლმე ხშირად, ჩვენ მანკიერებებს ნაკლებად ვამჩნევთ საკუთარ თავს, მაგრამ ზოგადად თუ გადავხედავთ, ანალიზის უნარი გვაქვს და თუ გადავხედავთ კაცობრიობას, დავინახავთ, რომ ეს არის მამოძრავებელი ძალა კაცობრიობის, რაც შეიძლება მეტი ძალაუფლება. აი ადამიანს უსაზღვროდ ბევრი ფული აქვს და კიდე მეტი უნდა. ადამიანს ყველაფერი აქვს თითქოს, მაგრამ ეხლა ძალაუფლება უნდა და კიდე მეტი ძალაუფლება უნდა და მიღწევლით არასოდეს არ კმაყოფილდება და კიდევ მეტი უნდა და ხშირად კითხვა გიჩნდება, რომ რა ვერ გაძღა ეს ადამიანი. ეს ადამიანი არა, ზოგადად თუ ადამიანს ის სხვა სიცოცხლისადმი ინტერესი, რომელზეც ჩვენ წეგავ საუბრობდით, იმ სხვა სიცოცხლისადმი ინტერესი არ აქვს, ადამიანს აუცილებლად ეკნება ეს დაუოკებელი ჟინი მოიხვეჭოს და თან ისიამოვნოს და ისიამოვნოს. და მესამე ვნება, რომელიც ასევე ადამიანს ძალიან უცნაურად აწუხებს, ეს უფრო გადასულია ხორცის კიდევ უფრო შიგნით არის შესული და უფრო სიღრმისეულად, უფრო სულიერი ასპექტია ვიდრე ხორციელი. პირველი ძალიან ხორციელი იყო, ხო, ეს სიამეთმოყვარეობა. მეორე, უფრო სიღრმეში იყო შესული ადამიანის ფსიქიკაც ჩათრეული ქონდა უფრო მეტადაც და აი მესამე ეს არის პატივმოყვარეობა, რომელიც სიამაყის
ერთ-ერთი გამოვლინება, სიამაყე ფაქტიურად პატივმოყვარეობა და ადამიანი ცხოვრობს ამით, ადამიანის სუნთქავს ამით, ადამიანი პატივმოყვარეობს ყველაფრით აბსოლუტურად, მათ შორის მაგალითად ახალი ფეხსაცმელიც როაცვია, ფიქრობს რომ მთელი სამყარო ეგ არის და თვითონ არის, ყველაფერში პოულობს მიზეს, რომ ის განსაკუთრებულად გამოჩნდეს. საკუთარი თავის განსაკუთრებულობით ტკბება და უკვე მე ნიჭიერებაზეა, შესაძლებლობებზეა, ძალაუფლებაზეა, ფულად სახსრებზეა, ასე შემდეგ და თავის ნიჭიერებას ახმარს აი ამ თავისი პატევის დაკმაყოფილებას. ახლა როცა ადამიანი და ყველა აი ახლა მე ჩამოვთვალე, ეს ამ თვისებების მქონენი ვიღაცები კი არ არიან. ვიღაცები, რომლებიც რა ვიცი, ისე თქვა ისეთი ემოციურად საუბრობ ამ თემებზე, შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, ვიღაცა მანიაკზე ვსაუბრობ. არა, ეს არავითარ მანიაკზე ჩვენ არ ვსაუბრობ. ჩვენ ვართ ეს ადამიანები, თითოეულ ჩვენგანს ჭირს ეს ადამიანი ამით იბადება. აი როგორც ადამიანი იბადება მაგალითად მზერის უნარის, ხნოსვის უნარით, ადამიანს აქვს ღვიძლი, გული, თირკმელი, თქვა ხო სხვადასხვა თვისებები, სხვადასხვა წყობის ნერვული სისტემა და ამ შემდეგ, აი ადამიანები ყველანი ვიბადებით აი ამ თვისებებით. ეს არის ადამიანური ბუნება ასეთია, მოკლედ, ადამიანური ბუნების ნაწილიც ასე არ შეიძლება ითქვას. ადამიანური ბუნება ასეთია. მაგრამ ამავე დროს ეს რომ ბუნებრივი იყოს თან ერთის მხრივ ეს ბუნებრივია, მაგრამ ეს რომ თლად ბუნებრივი იყოს, ჩვენ არ გვექნებოდა დისკომფორტი ამასთან, ჩვენ ვიცხოვრობდით ასე, ისე კაცმა თუ თავის თავზე და სინდისზე ხელი აიღო, ადამიანი ცხოვრობს ასე და სინდისიც არ უტოპდება, ხშირად მომყავს ხოლმე მაგალითად ლიტერატურული პერსონაჟები, რომ ვინმე ნამდვილი ცოცხალი ადამიანი არის განვიკითხოთ, აი სამი ადამიანი მომყავს ხოლმე ლიტერატურიდან, ეს არის თქვა ლუარსაბ თათქარიძე, ჯაყო ჯივაშვილი, კვაჭი კვაჭანტირაძე, ეს სამი ადამიანი და ასეთი სია შეიძლება უსასრულოდ გავაგზავნოთ, რომლებიც ისე ცხოვრობდნენ და ისე ეკავათ ესათვის პოზიცია ამ სოციუმში, რომ სინდისიც არ უტოპდებოდა და ჩვეულებრივად ცხოვრობდნენ და შესაბამისად აი ამ სამი ვნების და სამი თვისების მეტნაკლებად ხარისხით, რა თქმა უნდა, იყვნენ გამტარებელი და რეალიზებული. ჩვენ არც ერთი არ მოგწონს ეს უარყოფითი პერსონაჟებია, ყველა ასეთი უარყოფითი პერსონაჟი უამრავია, მხატვრული ლიტერატურა ამით არის საინტერესო, ზოგადად რომ ესეთი პერსონაჟები არის დახასიათებული, რა არ მოგწონს მაშინ ამასაც ვხედავთ, მაგრამ მთლიანობაში უნდა ითქვას, რომ ეს პრობლემა ყველას აქვს. ადამიანი ბავშვი ამით იბადება. ეხლა თუ ამას მე როგორც მოცემულობას მივიღებ და რა თქმა უნდა ამას როგორც მოცემულობის მიღება ესე მარტივი არ არის, შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ ეს ასე მთლად არ არის, მაგრამ თუ ადამიანი ქრისტიანულ ცხოვრებას იწყებს, ქრისტიანული ცხოვრება არის, მაგრამ ამავე დროს შემეცნება არის და იმ 2000 წლოვანი თქვათ გამოცდილების გათავისება, რომელიც ქრისტიანობამ დააგროვა, რაც განკაცებულმა ღმერთმა მოიტანა და მე თავის გამოცდილებით დააგროვა ქრისტიანობამ, ხო? მაშინ ადამიანისათვის ეს ცხადზე უცხადესია, 2x2 4-ია, ეს რომ ასეა და ამ ყველაფერს საკუთარ თავში ხედავს, მაგრამ ამას თავისი ნაყოფები აქვს და ამ ნაყოფებიდან რამდენიმეს ჩამოვთვლეს, ნაყოფები შეიძლება უსასრულოდ გავაგზავნოთ, ჩვენ თუ რა ნაყოფებს იღებს, აი ეს სამი ვნება გაბატონებული ადამიანში, რითაც ადამიანი არსებობს და სუნთქავს და ამ ჩვენ აქ ძირითადს გამოყურთ, მაგალითად ერთ-ერთი ეს არის სიყვარულის შეუძლებლობა. აქ ლაპარაკი არ არის ბიოლოგიურ სიყვარულზე, მაგალითად კრუხსო წიწილა უყვარს, თქვა და ძაღლსო თავის ლეკვები უყვარს. ამ ასეთ სიყვარულზე საუბარი არ არის. საუბარია სხვა სიყვარულზე, აი მაგალითად სახარებაში არის ესეთი ადგილი, უფალი ეუნება თავის მოწაფეებს. იესო ქრისტე, ანუ ღმერთი ადამიანად მოსული ღმერთი ეუნება თავის მოწაფეებს, რომ ახალსა მცნებასა მოგცემთ თქვენ. ბუნებრივია, როცა ადამიანი პირველად კითხულობს წმინდა წერილს, ბუნებრივია, რომ ყურადღება უმახვილდება, ახალი მცნება, ნეტა რომელია ეს ახალი მცნება, რა საინტერესოა, ხო უფალი რას იტყვის. და მე უფალი აგზელებს, იყარებოდეთ ურთიერთას, ანუ ერთმანეთი გიყვარდეთ. მე ადამიანს უკვირს, კი მაგრამ სიყვარული სანამ ღმერთი ადამიანად მოვიდოდა სიყვარულის შესახებ მანამდეც იცოდა და ბევრი ადამიანი კაცობრიობამ და ბევრი ადამიანს ნახავს, რომელსაც ქრისტიანობა საერთოდ არ გაუგია, მაგრამ სიყვარულს ავლენს, ხო? და მე უფალი კიდე აგზელებს, ვითარცა მე თქვენ შეგიყვარეთ. ანუ ღმერთი, რომელიც მოვიდა ადამიანად, მან ისეთი სიყვარული გვაჩვენა, ისეთი ტიპის სიყვარული, რომელიც
ამ სოფლისათვის საერთოდ უცხოა, რაღაც ახალია, რაღაც სიახლეა. ეხლა ადამიანს ამის მერე ამას რო იგებს, უკვე არჩევანის წინაშე დგება, ან თქვას რომ რა სისულელია კაცო ეს სიყვარულის მეტი რა ვიცით ჩვენ და რა გაგვიგია და რა გვინახავს, ან დაფიქრდეს, რაღაც სხვა სიყვარულზეა საუბარი, ნეტა რა სიყვარულზეა საუბარი. საერთოდ იმ სიყვარულზეა საუბარი, რომელსაც ადამიანური სიყვარული ქვია, რომელიც არ დაიყვანება ბიოლოგიურ, ინსტინქტურ, ცხოველურ სიყვარულამდე, ანუ ის სიყვარულამდე, რომელიც ცხოველთა სამყაროშიც გვხვდება ჩვენ. შეიძლება თავგანწირული, სხვა ძაღლს როგორ შეიძლება უყვარდეს თავისი პატრონი თავგანწირვამდე, რაღაც თვისობრივად სხვა რამეზეა საუბარი. და ეს სიყვარული, ასეთი სიყვარული თავისუფალი არის ისეთი გრძნობისაგან მაგალითად თუ ნამდვილი სიყვარულია, როგორიც არის ეგოიზმი მაგალითად. ეგოიზმი. ეხლა რა არის ეგოიზმი? შეიძლება თუ არა რომ ადამიანი არ იყოს ეგოისტი. ქრისტიანული სწავლებით ეს არის აბსოლუტურად შეუძლებელი. იმიტომ რომ ყოველი ადამიანი არის ინდივიდი. ინდივიდს ახასიათებს, როგორც ინდივიდს, ადამიანს, როგორც ინდივიდს ახასიათებს სწრაფვა სიამოვნებისკენ, სწრაფვა მომხოჭოლობისკენ და მას აქვს თავისი პატივის დაკმაყოფილების სურვილი. ამას ვერცერთი ინდივიდი ვერ აცდება. გამორიცხულია, იმიტომ რომ ეს სამი თვისება ამ ინდივიდის ამ სოფელში არსებობის პირობაც კი არის. მან ეს იმიტომ რომ გადარჩეს, რომ გამრავლდეს, რომ იარსებოს, ის ბუნებრივია, რომ სიამეთმოყვარეობაში ცხოვრობს, აგრეთვე მომხოჭოლობაში, იმიტომ რომ მას ჭირდება ეს ყველაფერი და შესაბამისად მას ის რომ თქვა რაღაცა საკეთებს, მას სულს შინაგანი მოთხოვნილება აქვს, რომ ის შეამჩნიონ. ინდივიდი ამის გარეშე ვერ იარსებებს, მაგრამ ეს არის სწორედ ეგოიზმის წყარო. რა უპირისპირდება ეგოიზმს? რა უპირისპირდება? ეგოიზმს უპირისპირდება ადამიანის კონკრეტულობა, კერძოობა, ამას ესეთი ტერმინი აქვს საღვთისმეტყველო ჰიპოსტასი. ჰიპოსტასი აქვს ყველაფერს, ნებისმიერ საკას, აი მაგალითად არ არსებობს ზოგადი ჭიქა. არსებობს კონკრეტული ჭიქის იდეა არსებობს, მაგრამ რეალურად მხოლოდ კონკრეტული ჭიქები არსებობს. არ არსებობს ფოთლის იდეა არსებობს, მაგრამ ზოგადი ფოთოლი არ არსებობს. არსებობს კონკრეტული ფოთოლი. არ არსებობს ზოგადი ადამიანი. არსებობს კონკრეტული ადამიანი. ოღონდ ჭიქის, ფოთლის და სხვა და ცხოველის ჰიპოსტასისაგან, ანუ კონკრეტულობისაგან, კერძოობისაგან განსხვავებით, ადამიანის კერძოობა, კონკრეტულობა, ჰიპოსტასი არის პიროვნულობა, რასაც ჩვენ პიროვნულობას უწოდებთ. და პიროვნულობა ადამიანს აქვს და ეს პიროვნულობა ძალიან საინტერესო რამ არის. ადამიანის პიროვნულობა, თუ ჩვენ ქრისტიანობას მოვიხმართ ისევ, ღმერთის პიროვნულობას გავს. ადამიანის პიროვნულობა, თუ ღმერთის პიროვნულობას გავს, ეს ნიშნავს იმას, ქრისტიანობა ასე ასწავლის, რომ გავს, იმიტომ რომ ადამიანი მსგავსია ღვთისა, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანის პიროვნება, მოდი ესე ვთქვათ, მის ბუნებაზე არ დაიყვანება. ეგოიზმი ადამიანის ბუნებისათვის ბუნებრივი მდგომარეობა, ინდივიდის ცხოვრება, ეგოიზმი, ინდივიდის, რომელიც ჩემი თავი გადავარჩინო, ჩემ თავს ვასიამოვნო, ჩემი თავი ვაბედნიერო. ხოლო პიროვნული ცხოვრება არის, რომ მე სხვა გადავარჩინო, სხვას ვემსახურო და სხვა ბედნიერი ვამყოფო. ანუ პიროვნულობა და ეგოიზმი, ინდივიდუალიზმი ერთმანეთს უპირისპირდება. ინდივიდი ფიქრობს საკუთარ თავზე, პიროვნება ფიქრობს სხვა პიროვნებაზე, სხვა ინდივიდზე. ხოლო სიყვარული არის ის, როდესაც ადამიანი იხარჯება სხვისათვის და არ ფიქრობს თავისას. აი პავლე მოციქულს აქვს ჩამონათვალი სიყვარულის თვისებებისა და იქ ერთ-ერთი თვისება სიყვარული არ ეძებს თავისას. თავისას არ ეძებს. სიყვარული არ ეჭვიანობს, ანუ ეჭვი არ შეაქვს ადამიანში, ბოლომდე ენდობა ყველაფერს, ბოლომდე გახსნილია ყველაფრისათვის. რა თქმა უნდა, ეს შის შემთხვევაში ადამიანისათვის დამაზიანებელია, ადამიანს აზარალებს ეს ინდივიდის დონეზე. შეიძლება ბევრი რამე დაკარგო როგორც ინდივიდმა, მაგრამ პიროვნულობა სწორედ ეს არის. და აი კიდევ ერთი თვისება, რომელზეც მე მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის შური. შური ძალიან უცნაური რამ არის, იმიტომ რომ შური ეს არის სხვა პიროვნების სიკეთე შენთვის რომ მიუღებელია, თუნდაც ის სიკეთე, რომელიც სხვა პიროვნებაშია, შენ არ გაზიანებდეს. ეს ძალიან უცნაური რამ არის, აბსოლუტურად ალოგიკურია,
რომ ყველა ცოდვა მეტნაკლებად სიამოვნებას უკავშირდება და შური პირიქით საშნელ შფოთს იწვევს ჩვენში და ესე იგი სიამოვნებასაც კი არ უკავშირდება, მაგრამ ამისგან არც ერთი ადამიანი თავისუფალი არ არის და ეს არის ეგოიზმის და უსიყვარულობის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოვლინება, რომელშიც ასევე ვლინდება აი სიამეთ მოყვარეობის, მომხოჭელობის და პატივმოყვარეობის ეს ვნებები, რომელსაც ადამიანი არსებობს. და ეს სიყვარულის შეუძლებლობა, ეგოიზმი და შური ადამიანში ბადებს იმ გზნობას, რასაც ქვია აგრესიულობა და ძალადობა, რისხანება სხვა ადამიანის მიმართ. იმიტომ რომ, როდესაც მე ჩემი ცხოვრების მიზანი, თუნდაც ამის დეკლარირებას არ ვახდენდე, ჩემი ცხოვრების მიზანი არის, რაც შეიძლება მეტი ვისიამოვნო, რაც შეიძლება მეტი მოვიხვეჭო, ფული თუ თანამდებობა და რაც შეიძლება მეტი პატივი მივიღო. ეს ყოველთვის უპირისპირდება სხვა ადამიანის სიამოვნებას, მომხოჭელობას და პატივმოყვარეობას, იმიტომ რომ ისიც ამას ცდილობს, ჩვენ ერთმანეთს ცნობიერად თუ არაცნობიერად ვეჯიბრებით და შესაბამისად მე, ესე იგი, ჩემი ცხოვრებისეულის და ჩემი ცხოვრების საზრის უკავშირდება ეს და უცნაური რაღაცა ხდება ამ დროს, რომ ესე იგი, იმისათვის რომ ეს სამი ვნება დაკმაყოფილებული მქონდეს, სულ სიამოვნებაა, მომხოჭელობა და პატივმოყვარეობა, მე რაღაცა წინ წავიდი ამ ცხოვრებაში და ჩემ ცხოვრებაში რაღაც მიზნები უნდა მქონდეს, თქვა რაღაც ამბიციები მაქვს. ადამიანის მიზნები ყოველთვის წინ უსწრებს იმ რეალობას, რომელიც ადამიანს აქვს. ანუ მე მინდა რაღაცა, ჩემი ნიშნული ძალიან მაღლა არის, მე ამას უნდა მივახციო, მაგრამ მე სადღაც ქვემოთ ვიმყოფები. აი ეს დიაპაზონი ჩემში ბადებს აგრესიას და სხვა ადამიანის მიმართ, იმიტომ რომ მე ამ დიაპაზონის არსებობაში, რომ ეს მინდა და აქ ვარ, თუმცა ვიცოდეთ, რომ თუ აქ მივალ, მე მომინდება სხვა რამეზე მოდ, აი ეს დიაპაზონი ყოველთვის არის ჩემ თვალში ვიღაცის ბრალი. ვიღაცამ გამასრო, ვიღაცამ წამართვა, ვიღაცამ ჩემი ადგილი დაიკავა, ვიღაცამ საშუალება არ მომცა, ვიღაცამ ჩემი ნიჭიერება ვერ დააფასა, ვიღაცა უსამართლოდ მომექცა და ასე შემდეგ დაუსრულებლად ვიღაცის ბრალია, როდესაც ჩემი ესე იგი ნიშნული სადაც მაქვს, ის გაცილებით წინ არის, ვიდრე ის რაც რეალურად მაქვს. აი ეს დიაპაზონი ჩემში ბადებს აგრესიას და აგრესიას ბადებს სხვა ადამიანის მიმართ და ძალადობის სურვილს ამ ადამიანის მიმართ, რომ ეს მდგომარეობა გამოვასწორო. აი სამართლიანობა ვახსენე და ძალიან ხშირად ადამიანს აქვს ეს განცდა, რომ მე უსამართლოდ მომეცენ და შესაბამისად მე შინაგანად მაქვს სურვილი სამართლიანობის აღდგენისა. სამართლიანობის აღდგენის კეთილშობილობის სურვილი შურისძიებაში გადაიზრდება და ადამიანი სამართლიანობით ნაკვები ამ შემთხვევაში ხდება მოძალადე და შურის მაძიებელი. ეს პრობლემაც არსებობს. ჩვენ თუ ამას ძალიან განვავრცობთ, ისეთ ჩაკეტილ წრეს მივიღებთ, აღმოვაჩენთ, რომ აქედან გამოსავალი უბრალოდ არ არის. მე შეიძლება ისეთი მსოფლმხედველობას განვითარდესო. ესეც უნდა იყოს, აბა სხვანაირად როგორ უნდა იყოს, იმიტომ რომ აბა მაშინ ჩვენ ცხოვრებას რა აზრია გადაგვივლიან, ძალიან ხშირად არის ხოლმე პრაქტიკაში ადამიანები რო სულიერ ცხოვრებას იწყებენ, ძალიან ხშირად ჯერომ აი ღმერთს რო ადამიანის გულს რო ღმერთი არ განუცდია, აი იმგვარად რომ მოდიან ხოლმე ჩვენთან, ხშირად პრობლემის წინაშე დგებიან, რომ იცი ესე კითხულობენ, რომ გასაგებია ძალიან კაი დღესაც ხონა სხვათა შორის ესეთი შემთხვევა, რომ იცი რა, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ჩვენ ერში ეხლა თუ ღვთისმსახურებით ვიცხოვროთ, ეს სოფელი გადაგვივლის და ეს სამყარო და ვერაფერს ვერ გავაკეთებთ ამ სოფელში და ვერ მოვახდენთ ჩვენი თავის რეალიზებას და მოკლედ სამყარო შეგვჭამს, მოკლედ ასე ვთქვათ. და ამიტომ ეს არის ადამიანისათვის გაუგება, როგორ შეიძლება რომ იყო ქრისტიანი, რომელიც ამ ყველაფერს რასაც ახლა მე ვსაუბრობ, ეწინააღმდეგება და ისე რომ თან იცხოვრო და იარსებო და პრობლემა არ შეგექმნას. ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი ცდუნება არის ადამიანისა, ამასოფლის სულისგან ადამიანს გონია, რომ ეს ასეა, სინამდვილეში ეს ასე არ არის, მაგრამ ეს უკვე პრაქტიკაში რეალიზდება. ადამიანი პრაქტიკაში ხედავს მე რომ თქვათ, როდესაც ის ამბობს საკუთარი თავისათვის ბედნიერების მოპოვებაზე, იმგვარ ბედნიერებაზე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ და არამედ ქრისტეს უერთგულებს, აღმოჩნდება, რომ ისეთ ბედნიერებას აღწევს და ისეთ სიხარულს, რომელზეც მას წარმოდგენა არ ქონია, ისეთ სიცოცხლეს ხედავს, რომელიც მან არ იცოდა და ასე შემდეგ.
აი როცა ჩვენ ჩამოვთვალეთ ეს ყველაფერი, სიყვარულის შეუძლებლობა, ეგოიზმი, შური, რომელიც ბადებს ადამიანის სხვა ადამიანის მიმართ და ის მიზა ამ ქვეყნიური მიზნებისა და რეალობაში ამ დიაპაზონს, ამ ქვეყნიურ მიზნებსა, მიზანსა და რეალურ მდგომარეობას შორის არსებულ დიაპაზონს, რომელიც სხვა ადამიანისადმი უსიყვარულობას, ზალადობის სურვილს ბადებს, გაღიზიანებას და ასე შემდეგ. ამ დროს როცა გამოსავალზე ვსაუბრობთ, ეს გამოსავალი არ არის თეორიული. აი, ხო შეიძლება თქვათ ეს გამოვთეთრა. ხო შეიძლება ჩვენ თქვათ, რომ ეხლა ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, ეს თეორია არის, ადამიანმა ასევე გადაწყვიტოს, რომ თეორიულად შეეწინააღმდეგოს ამას და თქვას, რომ იცი რა, აი, მე გავიგე ეს, აღარ მინდა ესე მივხვდი, რომ ეს არასწორია, ეხლა მე უნდა გავხდე ქრისტიანი და ვამბობ, რომ უნდა შევეწინააღმდეგო ჩემში ესე იგი უსიყვარულობას, ეგოიზმს, შურს უნდა დაუწყო ბრძოლა და სხვა მიზნები მქონდეს ცხოვრებაში და ასე შემდეგ. არაფერი არ გამოდის როგორც ასეთი, იმიტომ რომ აი როგორც ბარონ მიუჰაუზენის ზღაპრებში როა საკუთრება როგორ ამოიყვანა საკუთარი თავის ჭაობიდან, საკუთარ თმებს მოკიდა და ამოწია. ადამიანს არ შეუძლია საკუთარი თავის ჭაობიდან ამოთრევა. ადამიანს არ შეუძლია ამ ჩაკეტილი წრიდან გასვლა. იმიტომ რომ ადამიანში რაც არის ადამიანური თვისებებს გულისხმობ, მათ შორის აზროვნებაც, ინტელექტუალური უნარი, ყველაზე დახვეწილი, ყველაზე რაფინირებული, ხო? და ადამიანური გრძნობები მაინც ამ სამყაროს ნაწილია. აი ყველაფერი აი ამ სამყაროშია ჩაკეტილი. ამ სამყაროს იქით არაფერი ადამიანს გასვლა არ შეუძლია. ადამიანს რა შეუძლია ტრანსცენდენტულ სამყაროში გასვლა. და ამ სამყაროს კანონი არის ის, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით. სიამეთ მოყვარეობა, მონხოჭოლობა, პატივმოყვარეობა, შესაბამისი სიყვარულის შეუძლებლობით, ეგოიზმით, შურით და ანგარებით და ესე იგი მრისხანებით და ასე შემდეგ. ეს არის ამ სამყაროს კანონი. ჩვენ როგორც ამ სამყაროს ორგანული ნაწილი, იმიტომ რომ ადამიანი ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად და თვით სულიერადაც კი ამ სამყაროს ორგანული ნაწილია, როგორ შეიძლება რომ ადამიანი ამ სამყაროდან გავიდეს, ჩაკეტილი წრე, ჩაკეტილი სისტემა ამის თქმა მინდა. უბრალოდ ჩვენში უცნაური თვისებები ამის გარდა, ეს არის სინდისი, როგორც გითხარით, თავისუფლების უნარი, დაუკმაყოფილებლობა ამგვარი ცხოვრებით, როცა ჩვენს ღირსებას ეს არ აკმაყოფილებს და კიდევ ერთი თვისება, რომელიც რაღაც იმედს მაძლევს, რომ ამ ჩაკეტილობიდან შეიძლება მე გავახციო, ეს არის რწმენა. რწმენა საერთოდ საოცარი ფენომენია. იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, ღმერთი თვალით არ ჩანს, ყურით არ ისმინება, ხელით ვერ შეეხები, ინტელექტუალურად ვერ მოიაზრებ, ხო? და რა იცი რომ მე მეკითხები ხოლმე ადამიანებს, რა იცი რომ ღმერთი არ მორწმუნეებს, რა იცი რომ ღმერთი არსებობს, ამან დამიტკიცე, მაჩვენე, მითხარი როგორ მიხვდი იმას? ან კიდევ რა თუ უფრო საინტერესო კითხვა. კაი თქვა ღმერთი არსებობს რაღაც ფილოსოფიური მიდგომა გაქვს. იესო ქრისტე როგორ არის? ადამიანი ხო არის იესო ქრისტე, რომელიც 2000 წლის წინ დაიბადა, კი დაიბადა. აი ღმერთი როგორ არის? საიდან მიხვდი რომ იესო ქრისტე ღმერთია? ამაზე ეცეთ პასუხები საერთოდ არ არსებობს. აი მე რომ მღვდელს ვკითხოთ, ქრისტეს მღვდელი ვარ, ხო რომ მკითხოთ რომ რა იცი მამა რომ იესო ქრისტე ღმერთია? მე პასუხი, რაციონალური პასუხი ამაზე არ მაქვს. ანუ რწმენაზე რაციონალური პასუხი არ არის და მაგრამ ამავე დროს რწმენა სწორედ ის, რომელიც სინდისთან და თავისუფლების თავისუფლება შეგრძნებადია. თორე ადამიანს კიდევ ვიმეორებ, რომ უყურებ, ხო? როგორ გავის თავისუფალია ახლა ეს ადამიანი. იმიტომ აკეთებს ამას, იმიტომ ფიქრობს ამას, იმიტომ ცხოვრობს ასე, რომ ამას წინ უსწრებდა ეს, რომ არა ეს კულტურული გარემო, რომ არა ეს სოციალური სფერო, რომ არა ეს გენეტიკური კოდი, რომ არა ეს ნიჭიერებები, რომელიც მას მიეცა, ასეთი არ იქნებოდა, სხვანაირი იქნებოდა. ძალიან ლოგიკურია ეს ყველაფერი. მაგრამ საკუთარ თავში მე განვჭრეთ, განვიცდი, რომ თავისუფალი ვარ. მე ვგზნო პასუხისგებლობას. უწმუნო თუ არ სინდის წინაშე, თუ ღმერთის არსებობის ჯერა ღვთის წინაშე, მოყვასის წინაშე, საყვარელი ადამიანების წინაშე, ვგზნო პასუხისგებლობას. აქ არის ერთი უცნაური რამ კიდევ არსებობს დანაშაულის იურიდიული გაგება და არსებობს დანაშაულის ზნეობრივი გაგება. განსხვავება არის, რა თქმა უნდა, სახელმწიფო სამართალი არსებობს ესე, რომ დანაშაულის იურიდიული გაგება რა არის, რომ ადამიანმა დააშავა ფიზიკურად და მან პასუხი უნდა ააგოს. მაგრამ ქრისტიანობა სიღრმეში ჩადის, ამას ქრისტე ხაზგასმით აკეთებს ყოველთვის და ყველგან. აი მაგალითად, ის გაქვთ ცნება, რომ არ მოკლათ. მაგრამ მე ვამბობ, ეს ქრისტეს ესეთი პრინციპია მიდგომისა
ცნებებთან დაკავშირებით. წერია რომ არა კაცკლა, მაგრამ მე ვამბობ, რომ ვინც განურისხდება ძმას ცუდად, ის ესე იგი იგივე მკვლელია და ასე შემდეგ. ყველა ძირითად ცნებაზე ესე საუბრობს უფალი. და ნახეთ რა ხდება იურიდიული და ზნეობრივი დანაშაული ქრისტემ გაათანაბრა და ერთ რანგში დააყენა. შენ შეიძლება არ ჩაგიდენია და სახელმწიფო არ დაგჟის, სოციუმი არ მოგკვეთავს, მაგრამ ღვთის წინაშე შენ პრობლემა გაქვს. ზუსტად ისეთივე თითქმის რა შემთხვევაშიც გექნებოდა თუ ამას ჩაიდენდი. იმიტომ რომ შიგნით იგივე პრობლემა გაქვს, რაც თქვა ჩამდენს. შინაგანად, აი მკვლელი არ ახარ ფიზიკურად, მაგრამ მკვლელის შინაგანი მდგომარეობა გაქვს. და ადამიანი ამას გძნობს, ადამიანს ეს აწუხებს. იმიტომ რომ ადამიანი თავისუფალია და მან იცის რომ ის აშავებს. ეს არის. ხო და როცა ადამიანი ამგვარ მდგომარეობაში იმყოფება, მას გამოსავალი თითქოს და არა აქვს, მაგრამ აი აქ შემოდის სწორედ ის რაც გითხარით, იმას რაც მაძლევს, ეს არის ის რომ მე მაქვს თვისებები, მათ შორის წმენა გითხარით, თავისუფლება, სინდისი, რომ ესე იგი მე და შეუგუებლობა ამ მდგომარეობასთან ადამიანური ღირსებისათვის დამაკნინებლად ეს მდგომარეობა ასე აღვიქვავ, რომ მე რაღაცა შესაძლებლობა მაქვს გავარღვიო ეს ჩაკეტილი სამყარო და ქრისტიანობა რა თქმა უნდა აქ არის აბსოლუტურად უნიკალური, როდესაც ის მოდის აი ამ ცოდნით, რომ ღმერთი მოვიდა ადამიანად. ღმერთი შემოვიდა ამ სამყაროში, ანუ ტრანსცენდენტული ღმერთი, რომელთანაც კავშირის უნარი ჩაკეტილ სამყაროში მყოფ გონიერ არსებას არა აქვს და იმიტომ რომ ღმერთი ტრანსცენდენტულია. ტრანსცენდენტული ღმერთი, კონკრეტულად ძე ღმერთი, მეორე პირი ყოვლადწმინდა სამებისა, შემოარღვევს ამ სამყაროს, ხდება ადამიანი და ჩემთან იწყებს კომუნიკაციას. თავის ორგანულ ნაწილად მხდის და გავყავარ მე ამ სამყაროს გარეთ. და საინტერესოა, საინტერესო რა არის იცით ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ საუბრობთ ძალადობაზე და აგრესიის სხვადასხვა ფორმებზე და მრისხანებაზე და ეს საბლოჯამში უსიყვარულობაზე და ყველა ეგოიზმზე, შურზე. საინტერესოა ღმერთი როგორ შემოვიდა. ღმერთი რო შემოვიდა, საინტერესო რა არის? აი ნახეთ, იესო ქრისტე პიროვნულად ადამიანი არ არის. იესო ქრისტე ხორცით და სულით ხორციელი და სულიერი აღნაგობით აგებულებით ის არის ადამიანი ჩემნაირი, რომელიც მიიღო ეს ბუნება ქალწულ მარიამისაგან, ვიცით. მაგრამ როგორც კერძოობა, აი თავიდან რო გითხარით, კერძოობა, კონკრეტულობა, ჰიპოსტასურობა, პიროვნულობა, ადამიანური მას არ აქვს. იგი როგორც პიროვნება არის სამყაროს შემოქმედი ძე ღმერთი, რომელიც სამყაროს ქმნის, სამყაროს ყოფიერების საწყისია. ყოფიერების საწყისი ქრისტიანობაში არის ცოცხალი ღმერთი, რომელიც არის სამპიროვნება, მამა, ძე და სულიწმიდა. აი ძე ღმერთი, მამა და სულიწმიდასთან ერთად არის ყოფიერების საწყისი, იგი არის ცოცხალი ღმერთი და შემოვიდა ადამიანური ბუნებაც მიიღო და ღვთაებრივი თავისთავადსა ღვთაებრივი ბუნება აქვს და ანუ ესე იგი, აი ხა მე მაგალითად ადამიანს რო უყურებ, ჩვენ ერთმანეთს უყურებთ, ხო? ჩვენთვის საინტერესოა ჩვენი პიროვნება, რომელიც ავლენს ჩვენი ხორცით და ჩვენი სიტყვით და ჩვენი ფსიქიკით თავის თავს. თავისი ქმედებებში, ნიჭიერებებში, აი მაგალითად მოცარტის პიროვნება, ხო, მოცარტის პიროვნებას ჩვენ ვერ გავიგებდით, თუ მოცარტი იჯდებოდა თავისთვის რაღაცას იხუმრებდა, რაღაცას იტყოდა, ან გალაქტიონი მაგალითად დავინახავდით ნასვამია გალაქტიონი, თქვათ, ხო, ვიცით, კანდახა დალევდა, ხო, ვერ ან თქვათ ვან გოგს დავინახავდით, რომ იქ თქვათ კანდახა შეურაცხადებით იქცევა, იქ ყური მოიჭრა როგორც ამბობენ რა, ანუ ვერ ხვდებით, მაგრამ საკმარისია, გვენახა მოგვესმინა მოცარტის მუსიკა, წაგვეკითხა გალაქტიონის ლექსი, გვენახა ვან გოგის ნახატი, რომ დავინახავდით, რომ აი ამ ხორცში გამოკრთა, ამ ადამიანურ ბუნებაში გამოკრთა მისი პიროვნება, რომელიც შემოქმედებითად აი ამგვარად საოცრად ავლენს თავის თავს. ადამიანის პიროვნება ვლინდება ადამიანურ ბუნებაში. ხო, ეს ძალიან საინტერესოა და ეს ამოუწურავი თემაა სხვათა შორის. აი იესო ქრისტე, რადგან პიროვნულად ადამიანი არ არის, არამედ ის არის ღმერთი, ამიტომ იესო ქრისტეს ადამიანური ბუნება თავის თავში არის რა პიროვნულად არ არის რა ადამიანი, არამედ პიროვნულად არის რა სამყაროს შემოქმედი, იგი როგორც ღმერთი ავლენს თავის თავს, თავის პიროვნებას ავლენს ადამიანურ ბუნებაში. და ფაქტობრივად იესო ქრისტე რომ მოვიდა, ჩვენ დავინახეთ როგორია ღმერთი, ვიზუალიზაცია მოხდა იმისა, როგორია ღმერთი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორია ღმერთი?
რანაირია ღმერთი, რა უნდა ღმერთს, რა არის ღვთისნება, ერთია რომ ადამიანს წამს, მეორეს არ აწამს და თუ წამს, ან თუნდაც არ აწამდეს, ურწმუნოც კი ასე იტყოდა, რომ აი ღმერთი რო არსებობდეს, როგორია ნეტავი? რა უნდა, მისი ნება რა არის, რომ არსებობდეს, არ წამს, მაგრამ აი რო არსებობდეს, როგორია? ქრისტიანობას აქვს განსაცვიფრებელი პასუხი. ღმერთი თუ არსებობს, ურწმუნო იტყვის, კი გასაგებია თუ ის ცოცხალია, სამყაროს შემოქმედია, ყოვლის შემძლეა, ძლიერია და ასე შემდეგ და ნუ მოკლედ ახლა გალაქტიკების შექმნას ამხელა ენერგეტიკული ძალა ჭირდება და ამხელა ნუ ხო გესმით ეს სიდიადე გონებისათვის მიუწვდომელია. გასაგებია, ეს არავის არ უკვირს, ღმერთი რომ ასეთი შეიძლება იყოს და მრავალ რელიგიაში ცნობილია, რომ ღმერთი ასეთია, სამყაროს შემოქმედია და დიადია და მიუწვდომელია და ქრისტიანობაც ესე გვასწავლის, რომ ეს არის მიუწვდომელი, გამოუთქმელი, ვერ მიაღწევ ვერაფრით, ვერ მიწვდები ვერაფრით, ნუ მოუხელთებელი აბსოლუტურად ეს, რომ ღმერთი ასეთია, თავისი ბუნებით. ხო, ვერაფრით ვერ როგორც მზის სხივს ვერ დაიჭერ, შემონახალი ღვთისმეტყველი ამბობს, ისე ღმერთს ვერაფრით ვერ მოიხელთებ. მაგრამ მარტო ეს თვისებები აქვს და კიდე რა თვისებები აქვს საინტერესოა ხო და ამ დროს მოდის ადამიანა და თავის თვისებებს გიჩვენებს და ისე თვისებებს რომელიც ჩემთვის ძალიან ახალი იყო და თვითონ ამბობს ჩემგან ისწავლეთ და გვაჩვენებს თავის თვისებებს და თვითონ მიამბობს ეს არის სიმშვიდე და სიმდაბლე ისწავლეთ ჩემგან შვიდ ვარ და მდაბალ გულით და საინტერესოა ხო ნახეთ სამყაროს ყოფიერების წყარო ცოცხალი წყარო ანუ ღმერთი მოვიდა რა ადამიანად ჩემს გასაგონად იმიტომ რომ სამყარო ადამიანი არის ქმნილების გვირგვინი ჩემს გასაგონად მეუბნება თეოდორე მე ვარ აი ესეთი შვიდი და მდაბალი ეს ცალკე თემაა რა არის სიმშვიდე რა არის სიმდაბლე ცალკე თემაა მაგრამ ერთი რამე უდაოა რომ თვით საღვთისმეტყველო ანალიზისგან დამოუკიდებლადაც ადამიანი აუცილებლად ხვდება, რომ თუ ადამიანი თავდაბალია და მშვიდია, ის არავითარ შემთხვევაში არ იქნება მოძალადე, აგრესიული, მრისხანე და სხვა ადამიანის მიმართ უსიყვარულო, სხვა ადამიანის მიმართ უპატივცემულოდ მოქმედი და ასე შემდეგ. აუცილებლად იქნება ფაქიზი ყოველ ადამიანთან ურთიერთობაში და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ წმინდა წერილი გარდა ქრისტეს ამ სიტყვებისა ბევრ საინტერესო რამეს გვასწავლის. მაგალითად იმას, რომ აი როგორც ქრისტე აზროვნებდა, ისე უნდა ვიაზროვნოთ. როგორც ქრისტე ცხოვრობდა, ისე უნდა ვიცხოვროთ. როგორც ის ფიქრობდა, ისე უნდა ვიფიქროთ. როგორც ის უყურებდა სამყაროს და ადამიანს როგორც უყურებდა, ისე უნდა უყუროთ. გარდა ამისა, მან გვაჩვენა სიყვარულის განსაცვიფრებელი მაგალითი. ის ამბობს, რომ სიყვარულის უმაღლესი გამოვლინებაა სხვა ადამიანისათვის თავის გაწირვა და თვითონ მომცა ამის მაგალითი მოკვდა ჩემთვის, მოკვდა შენთვის. ესმით? და კიდევ ერთი საინტერესო რომ მე მეუბნება თან მაფრთხილებს რომ შენ ამას ვერ შეძლებ. მე მეუბნება ამას, შენ ამას ვერ შეძლებ. ეს შეუძლებელისკენ, იმიტომ რომ შენ აი ამ თვისებების მატარებელი ხარ, სიამეთ მოყვარეობა, მოხოჭელობა, პატიმოყვარეობა. მაგრამ შენ თუ შენს გულში შემომიშვებ, მე შევძლებ შენს მაგივრად ამას. შენ თუ შენს ენერგიას, აი ცუდს ენერგიას, რომელიც მე ჩამოვთვალე ბევრჯერ, შეაჩერებ ჩემი ენერგიის სასარგებლოდ, მაშინ მე შევძლებ ამას შენში და შენ ჩემი ბედნიერების და ჩემი დიდების თანამონაწილე გახდები. გახსოვთ მამაოჩვენოში როგორ არის იყავნება შენი. ესმით რა საინტერესო სიტყვა, იყავნება შენი. ერთის მხრივ ქრისტიანობა მასწავლის რომ თავი ჭეშმარიტების, ანუ ქრისტეს შემეცნება მე მამყოფებს თავისუფლებაში. და ქრისტემ გამანთავისუფლა ღვთაებრივი თავისუფლებით და მეორე ამ ჩემ თავისუფლებას ნახეთ რას უშვები იყავნება შენი იმიტომ რომ ჩემი ნებელობა ანუ ჩემი ენერგია თავის თავს ავლენს სიამეთ მოყვარეობაში მოხოჭერობაში პატიმოყვარეობაში და თუ არ რეალიზდა ამაში მას არ შეუძლია ამიტომ ის შემოდის ჩემში და მეუნება დამითმე შენი ნება მე და შენ გახდები ჩემსავით ბედნიერი იმიტომ რომ შენი დაიწყებ ჩემ ცხოვრებას და ეს პირველ რიგში ვლინდება სიმშვიდეში სიმდაბლეში და თავგაწირულ სიყვარულში იმით გიცნობენ თქვენ რომ ჩემები ხართ ქრისტე ამბობს თუ თქვენ ერთმანეთი გეყვარება ოღონდ იმ სიყვარულით რომელიც სიყვარულის მე მოგიტანეთ ახალი მცნები და რეალობაში ეს ხდება ესე ქრისტიანულ პრაქტიკაში ეს ხდება ესე რომ ადამიანი იწყებს სულიერ ცხოვრებას და მისი გული იხსნება ქრისტესთვის. კიდევ ერთი საინტერესო, აი მაგალითად 2000 წლის წინ რო ჩვენ დავაბადებულიყავით ქრისტეს ადამიანად ყოფნის დროს დედამიწაზე, ჩვენ რომ ქრისტე გვენახა
და ჩვენ რომ მასთან ურთიერთობა გქონოდა, ჩვენ უნდა იერუსალიმში ჩავსულიყავით ისრაელში. მისი მოწაფეები მოგვენახა და მისი მოწაფეების საშუალებით გვეპოვა ქრისტე და გვენახა და მისი მოწაფეები გავხდარიყავით, მას გავყოლოდით და ასე შემდეგ. დღეს იესო ქრისტე როგორც ადამიანი ამაღლდა ზეცად, ეს არის ქრისტიანული სწავლება, ხო, მაგრამ როგორც ღმერთი, ის ხომ ღმერთია, ხო, ის როგორც ღმერთი სად არის? სად იმყოფება, სად არის? აქ არის ძალიან საინტერესო თითოეული ადამიანის სულიერ იერუსალიმში. ეს არის გული და უფალი პირდაპირ მიგვანიშნავს, რომ თქვენს გულში მეძებდეთ. და მთელი 2000 წლოვანი გამოცდილება ქრისტიანული ეკლესიისა არის ქრისტესთან პიროვნული ერთობის მცდელობა, მისი ძიება იქ, სადაც ის იმყოფება ადამიანის გულში. თუ ეს შეხვედრა, ეს არის ლოცვის და ქრისტიანული ცხოვრების არსი. თუ ეს შეხვედრა მოხდა და თუ ეს მართლა მოხდა და არა თქვათ რაღაც ისე, ეს ნელ-ნელა უცება რა ვლინდება ადამიანის პიროვნულ მეტამორფოზაში და ადამიანი ნელ-ნელა ემსგავსება ქრისტეს პირველ რიგში სიმშვიდესა და სიმდაბლეში. და ბუნებრივია ასეთი ადამიანი არავითარ შემთხვევაში არ იქნება მოძალადე და აგრესიული და ასე შემდეგ. აი ეს არის. და ფაქტობრივად რა გამოდის, რომ იმისათვის რომ ჩვენ ეს პრობლემა გადავჭრათ ქრისტიანულად გადავჭრათ. ამისათვის ჩვენ გული უნდა გავხსნათ ქრისტესთვის. თუ ჩვენს გულში ქრისტე დამკვიდრდება და ამისათვის ჩვენ უნდა მოვინდომოთ ეს, თორემ მას ეს უნდა. და პოტენციაში ნათელღებულ ადამიანში ეს უკვე არსებობს, პოტენციაში. აი როგორც მაგალითად მაწონი როგორ კეთდება იცით ალბათ, ჩემ დროს ყველა ოჯახში კეთდებოდა, ჩემ პერო ახალგაზრდა ვიყავი. იღებენ რძეს და მასში დებენ პატარა, თქვათ, ჩაის კოზის წვერით ან დანის წვერით პატარა მაწონს დებენ, აი დიდ ქილაში დებენ პატარა მაწონს და ესე იგი დაახურებენ თავზე. პოტენციაში ეს რძე უკვე მაწონია, მაგრამ გემოთი, ფორმით, თქვათ, აი ესე შეხებით ის მაწონი არ არის. ესეთად დარჩება მანამ, სანამ არ შეიქმნება პირობები მისი მაწვნად გადაქცევის, ანუ პოტენცია რო რეალიზდეს. ეს პირობები სითბოა, სიბნელე და ასე შემდეგ. სითბოში დადებ, თუ მაცივარში დადე, ეს დარჩება ესე რძე, მაგრამ პოტენციაში ის მაწონია. საკმარისია შენის პირობები შეუქმნა მას, რომ ის პოტენციაში არსებული გადაიქცევა მთლიან მაწვნად. აი ესეა ქრისტიანის ნათელღებული ადამიანი პოტენციაში არის ქრისტე პოტენციაში ყოველი ქრისტიანი არის ქრისტე ნათელღებული და ის ნამდვილ ქრისტეთ, ანუ ქრისტეს ორგანულ ნაწილად გადაიქცევა თუ მას პირობები შეექმნება იმისა, რომ ის შიგნით ნათლისღების მადლი აღორძინდეს. თუ ადამიანი გახდა ნამდვილად ქრისტიანი, ის არის აუცილებლად მშვიდი, აუცილებლად დაბალი, რომელიც აუცილებლად გამორიცხავს ყოველგვარ აგრესიას. ამიტომ, როდესაც ჩვენთან მოდიან და საუბრობენ, თქვათ, რომ აი რა გავაკეთოთ იმ პრობლემის მოსაგვარებლად, როგორც არის ეს გავრცელებული მოდებული ფაქტი, ეპიდემია, საქართველოში არის აგრესიის ეპიდემია. საკმარისია დავждეთ საჭესთან და გავიდეთ ქუჩაში, ნახოთ როგორ გვიყვარს ბჭყალებში ქართველებს ერთმანეთი ძღოლების მაგალითი. ან მაგალითად ეს ძღოლების მაგალითი. ეხლა პოლიტიკაში ნახოთ თუნდაც შევხედოთ, აბა, სულად ვამბობ ხოლმე, გულის ტკივილი შეიძლება ითქვას ეს ხო მართლაც, რომ პოლიტიკურ პარტიის ლიდერებს საქართველოს გადარჩენა უნდათ, მაგრამ საქართველოს გადარჩენა რას ნიშნავს თუ ქართველი არ გიყვარს, საქართველოს მოქალაქე არ გიყვარს. მე მახსოვს გურამ დოჩანაშვილი 90-იანი წლების დასაწყისში ერთ-ერთ რადიო ინტერვიუში ამბობდა, გურამ დოჩანაშვილი ხო თვითონ საოცრებაა მისი ნაწერებიდან გამომდინარე და რასაც ვიცნობთ და კაცო, როგორ შეიძლებაო რომ საქართველოს გიყვარდესო და ამ დროს გვერდზე მეზობელი არ გიყვარდესო. მე მახსოვს ერთი შემთხვევა, რომ პოლიტიკოსია ის ადამიანი და კარგი კაცია და საქართველოს მართლა უყვარს, ეხლა ნუ აი ყოფით ურთიერთობაში ესე ჩანს და ერთხელ მანქანით ერთი ადგილიდან მეორე ადგილაზე წამიყვანა და მოკლე მანძილზე თბილისის ერთი ადგილიდან ტაძარში ამომიყვანა. საუბრობდით და ეს ადამიანი როცა საუბრობს 99% მის სიტყვებისა ეკუთვნის საქართველოს სამშობლოს პატრიოტიზმს და ასე შემდეგ. ესე იგი გვერდზე მდგომი არც ერთი მანქანა და მით უმეტეს თუ ვინმე გადაუსწრებდა და რაღაცა ემოციის გარეშე ესე იგი ემოციის გარეშე არ გაუშვა და რაღაცნაირად ყოველ გამოხატავდა სიტყვიერ ემოციას, შემხედავდა მამა ბოდიშიო, მაგრამ კიდე კაი აქ ახარ რო აქ არისო, ესე იგი საფრთხელებიანად შეამკობდა. ანუ ესე იგი ლანძღავდა ყველას ეჭხუბებოდა, აგრესიას წარმართავდა ყოველი ადამიანის მიმართ და ვფიქრობდი, რომ ნუ აი რას ნიშნავს სამშობლოს სიყვარული, როცა
კონკრეტული ადამიანისადმი არ აქვს ეს დიდსულოვნება და პოლიტიკაშიც ესეა რომ საქართველოს გადაშენა უნდა ყველა პოლიტიკურ ლიდერშია თითქმის ეს რომ ვერ ნახავ დიდსულოვნებას, მიმტევებლობას, თუნდაც ოპონენტის მიმართ. ის შენი ოპონენტია, ხო? ის იმან რაღაცა თუ თქვა გაგლანს ესე იგი აპატიე შეუნდე პირიქით იმის ნიჭიერება გამოიყენე რაღაცნაირად ნუ აი სულ 30 წელი ახლა თქვენ ახალგაზრდები ხართ ხო და მე 90-იანი წლებიდან 99 წელს რომ დაიწყო ეს მასშტაბური 88-ში რომ დაიწყო მასშტაბური აქციები, ყველა აქციის მონაწილე ვარ, 9 აპრილის მონაწილეც ვარ და ყველაფერი ჩემ თვალწინ გათამაშდა, მაშინ ახალგაზრდა ვიყავი და ესე იგი იქიდან მოყოლებული, ხო, ამდენი წელი გავიდა, 33 წელი გავიდა დაახლოებით, მხოლოდ ამას ვხედავ, აგრესია და ერთმანეთის მიმართ უსიყვარულობა. ეს არის და რა თქმა უნდა, ეხლა პოლიტიკოსებს, სოციოლოგებს, ფსიქოლოგებს თავიანთი პოზიცია აქვს, მაგრამ მე როგორც ღმერთს ეს პოზიცია მაქვს. მე ვიცი წამალი, რომ თუ ჩვენ გულში ქრისტეს შემოუშვებთ, ეს პრობლემა მოგვარდება. თუ ეს პრობლემა უსიყვარულობისა მოგვარდება, მაშინ საქართველოსაც ეშველება. თუ არა და აგერ ვიქნებით ასე როგორც ვართ. აი ესეა. მე რა თქმა უნდა იმედიანად უყურებ მომავალს, იმიტომ რომ მე ვხედავ უამრავ ახალგაზრდას, რომელიც ქრისტიანულ ცხოვრებას ცდილობს და მე ვხედავ ამ ადამიანების საოცარ მეტამორფოზას, მე ვხედავ წარსულში რა წარსულიც არ უნდა ქონოდა ადამიანებს. მათ შორის კრიმინალური წარსული, სხვათა შორის ეგეთებიც არიან სამრევლოში და ძალიან მძიმე კრიმინალურ დანაშაულში ჩადიოდნენ. ასეთი ადამიანებიც არიან, მათ შორის აი ქურდობა, ყაჩაღობა, პროფესიად რო ქონდათ, აი ხშირად მithქვავს ხოლმე რომ აი რო ვთქვათ, აი რომელიმე თქვენგანი რო ავიღოთ და გითხრათ რომ აი მოდით და აი სამრევლოში ძალიან დიდი სამრევლოა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ამ სამრევლოში და აბა მეთქი, აბა ყოფილი ვინმე ესეთი კრიმინალი აყა, რო ყაჩაღობდა, რო ქურდობდა და აი რომელი იქნება, როგორ ფიქრობთ და აი ხშირად მithქვია ხოლმე იუმორით, რომ აი თქვენ როგორ იტყვით, იცი რომ აი ამ ადამიანის გარდა ეს ადამიანი ნამდვილად არ იქნებოდა და სხვა არ ვიცი. აი სწორედ ის ანუ იმდენად იცვლება ადამიანი, სწორედ ის ვიზეც ყველა ძალიან ვერ წარმოიდგენ. ხო? აი ის ცხოვრობდა, აი ამგვარი ისინი ცხოვრობდნენ ამგვარი ცხოვრობით. მე როცა ვხედავ ამგვარ მეტამორფოზას ადამიანებისა, ხო, მე რა თქმა უნდა იმედი მეძლევა. მე ვხედავ რას მოიმოქმედებს ქრისტე, როცა ის ადამიანის გულში მკვიდრდება ამ ადამიანისვე ნებით, როცა ადამიანი მართლაც ქრისტეს თვალებით იწყებს ყურებას. ეს არის ჩემთვის თავარი წამალი თვითონ ადამიანის შეცვლისა, საზოგადოების გაჯანსაღებისა, ჩვენი სახელმწიფოებრიობის აღორძინებისა და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მარადიული სიცოცხლის. აი ძალიან მოკლედ რაც შემეძლო სულიერად თქვათ მესაუბრა აი ამ თემაზე. თუ რამე კითხვები გაქვთ, მე გიპასუხებთ. აი თავგანწირვა ვახსენეთ, ხო? ღმერთმა გასწირა თავი ჩვენთვის, ანუ ადამიანებთან ურთიერთობაში როგორ უნდა ვლინდებოდეს თავგანწირვა, რას ნიშნავს და როგორ უნდა ვლინდებოდეს ერთმანეთთან ურთიერთობაში. ისწავლება, საერთოდ ნებისმიერი სათნოება ისწავლება და ნებისმიერ სათნოებაში ნიშნულოვანია ვარჯიში ამ სათნოებაში. ერთი რაც უნდა ითქვას თავისთავად აუცილებლად ნებისმიერ სიკეთესთან დაკავშირებით, ქრისტეს სიტყვები მინდა კვლავ გავიხსენო, რომ ადამიანს თავისთავად არაფერი შეუძლია, გვეუბნება ამას, ჩემს გარეშე პირდაპირ ესე ამბობს ქრისტე, ჩემს გარეშე არაფერი არ შეგიძლია. ანუ ადამიანს თუ სურს რომ ისწავლოს თავგანწირული სიყვარული, ქრისტიანმა იცის ეს, რომ მას ეს არ შეუძლია. მაგრამ თუ არ შეუძლია, ასე კი არაფერი არ უნდა აკეთოს, არა, უნდა აკეთოს და ეს კეთება არის თანამშრომლობა ქრისტესთან. აი პავლე მოციქული ამბობს, რომ ჩვენ თანამუშაკნი, თანამშრომელნი ვართ ღვთისა. ანუ ჩვენ თანამშრომლობას ვიწყებთ ჩვენი ბუნების მეტამორფოზაში. ჩვენ ესე იგი ვაკეთებთ პიროვნულ არჩევანს და მე ვიწყებთ ქრისტესთან თანამშრომლობას. ორი მიმართულებით. ესე იგი ჩემს გულში უშვებ მას, ანუ მასთან კომუნიკაციას ვცდილობ და პლუს მას ვერ დგულებ იმ ცნებების მიხედვით, რომელიც მან მომცა, ანუ ვცდილობ ადამიანის სიყვარულს. აი ამ ცდელობაში მე ვარჯიშობ და ეს ვარჯიშისათვის საჭირო, აი როგორც ნებისმიერ თქვა ვარჯიში, ხო, დარბაზია საჭირო, სადაც ადამიანი ვარჯიშობს, იწყებს ვარჯიშს და მერე ნელა ფორმირდება როგორც სპორტსმენი, ხო? აი ეს ვარჯიში ხდება სოციუმში, სოციალურ უჯრედებში. პირველი ეს არის ოჯახი. ამიტომ ოჯახს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.
ოჯახში განსაკუთრებულად მეუღლეებს შორის ურთიერთობას გულისხმობ. ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი ოჯახი ინგრევა. და ხშირად ეს ოჯახები რატო ინგრევა? იმიტომ კი არა, რომ მათი საფუძველი, ამ ოჯახის შექმნის საფუძველი სიყვარული იყო. ერთმანეთი უყვარდა დაქორწინდნენ, მაგრამ აი ეს ეგოიზმი, ის შური, ის ანგარება, ის გაღიზიანება, ის მრისხანება, ის უსიყვარულობა, ხო, რომელიც იკვებება იმ სიამეთმოყვარეობით, მომხოჭელობითა და პატივმოყვარეობით, არაძლევს ამ ორ ახალგაზრდას, რომ მათი სიყვარული რეალიზდეს. და ინგრევა, უსუსურები ხდებიან. ადამიანი უსუსურია თავის აი ეგოიზმისა და შურისა და მრისხანების წინაშე. ადამიანებს არ სურთ ერთს, ხშირად გაცნობიერებულად ამბობენ, რომ ეს ჩვენ არ გსურს, მაგრამ ვერაფერს ვერ უხერხებენ. მაგრამ როცა ადამიანი პარალელურად და უმთავრესად ქრისტეს ძიებას იწყებს თავის გულში და მასთან თანამშრომლობით იწყებს სიკეთის ქმნას, მათ შორის სიყვარულს, მაშინ უკვე გამოდის და ეს ისწავლება ოჯახში. ამიტომ არის, რომ აი ადამიანი მაგალითად თუ დედმამიშვილის გარეშე გაიზარდა, ძალიან ხშირად ეგოისტი ხდება, იმიტომ რომ ის თავის ტოლთან, ის მარტო თავზე ხელს უსვავენ და სხვისთვის არ იხარჯება, მას ამის საშუალება არ აქვს, პატარა ბავშვია და ყველა მასზე ზრუნავს, ეს ერთი ცუდია. მერე თუ ადამიანი ზოგადად არ ქორწინდება, ან თქვათ არც მონასტერში არ არის, ანუ რაღაც ერთობის ნაწილი უნდა იყოს. შეუნდა იყოს რაღაც ერთობის ნაწილი, რომელიც გაძლევს საშუალებას სხვისთვის დაიხარჯო. ფათაშორის ეკლესია ამის ერთ-ერთი მოდელია. ეკლესია იწოდება ქრისტეს სხეულად და ეს სხეული არის არა მეტაფორა, არამედ სინამდვილე, იმიტომ რომ მორწმუნეები ეზიარებიან რა ქრისტეს ხორცსა და სისხლს, უერთდებიან ქრისტეს და ერთმანეთს. ქმნიან ერთ სხეულს და თუ სამრევლო ცხოვრება სწორად მიმდინარეობს, სამრევლო ცხოვრება არ არის მონასტრული ცხოვრება, მაგრამ რაღაცნაირად გავს მონასტრულ ცხოვრებას, იმით რომ ერთმანეთის დატევნა, ერთმანეთის მოთმენა უწევთ. პავლე მოციქულს აქვს ესეთი სიტყვები: ერთმანეთის უძლურება იტვირთეთ და ასე აღასრულეთ ჯული ქრისტესი. უძლურებაში გულისხმობს, რომ აი ცუდად შემომხედა, ცუდად მომექცა, რაღაც უსიყვარულოდ მომექცა, რაღაც ჩემთან ურთიერთობაში სიფაგიზეს აავლენს და ასე შემდეგ. მე ის უნდა დავიტიო, უნდა მოვითმინო. აი ესე ისწავლება სიყვარული. ანუ ოჯახში, ეს არის ოჯახი ცოლქმრული გაგებით, ეს არის ოჯახი სამრევლოს გაგებით, ეს არის ოჯახი მონასტრის გაგებით და საერთოდ ეს არის ოჯახი, აი მეგობრები, თქვა 5 მეგობარი, მეგობრები არიან, სულ ერთად არიან, ხო? ესეც გარკვეულწილად ოჯახია და თქვა ისინი ერთმანეთის უძლურებას თვირთულობენ. აი საი მუშკეტერებისაც წაუკითხია, 4 არიან, ხო, დარტანიანის ჩათვლით, არიან უანგარო მეგობრები ერთმანეთის მიმართ, იქ მე პრობლემა ჩდება მათ შორის იმ დონეზეც, რომ ხმალსაც კი იშიშვლებენ ერთმანეთის მიმართ, მაგრამ მთლიანობაში მეგობრობა იმარჯვებს, იმიტომ რომ ერთმანეთის უძლურებას, განსხვავებულ აზრებს, განსხვავებულ რაღაც მიდგომებს ტვირთულობენ. აი ესე ისწავლება. ანუ თავისთავად ეს ცალკე ადამიანი ამას ვერ სწავლობს. ქრისტესთან ერთობა, თანამშრომლობა ქრისტესთან, ორგანული ნაწილი ქრისტესი შენში რეალურად ღმერთი მკვიდრობს და პლუს თანამშრომლობს შენ მასთან. აი ესე ისწავლება და დიდი დრო ჭირდება ამას. აი მე მინდოდა სიამეთმოყვარეობაზე მეკითხა. ანუ რეალურად ხო სიამეთმოყვარეობასთან ბრძოლა იგივე, ანუ ჩვენს ინსტინქტებთან ჭიდილია და რახანის ჩვენი ბუნების განუყოფელი ნაწილია, ანუ მთლიანად ვერ ამოვიგლეჯთ, ხო? ბუნებიდან და ანუ თუ არსებობს რაიმე გონიურული გზა იმისა, რომ ანუ ეს ერთგვარი ანუ ცოდვილი ბუნების ნაწილი ჩვენში როგორმე გამოვყვებოთ და თან ამავდროულად ჩვენი ბუნება არ დავიზიანოთ. საინტერესო კითხვაა. პრაქტიკაში ეს ასე ვლინდება. ადამიანი, რომელიც ღმერთს დაცინდა, წმინდა წერილში არის ძალიან საინტერესო ჩანაწერი, რომ ღმერთმა ადამიანს მისცა ტყავის სამოსელი. ტყავის სამოსელი ნიშნავს ის, რომ ჩვენი ბუნება შეიცვალა იმგვარად, რომ იგი ცხოველის ბუნებას დაემსგავსა. ცხოველის ბუნება კი ვერ იარსებებს თუ მას სიამოვნება. მაგალითად, ახლა საჭმელი სასიამოვნო რო არ იყოს, იმას ვერავინ ვერ შეჭამდა. წარმოიდგინე მექანიკური პროცესი, ღეჭავ, მერე გადადის ორგანიზმში, ქიმიური პროცესი იწყება. ძალიან ისეთი სუფთა ესე ქიმიური ლაბორატორიასავით ახლა. ეს ამას აი მადა რო არა აქვს ადამიანს, ეს ნიშნავს, რომ მოკვდეს ადამიანი, იმიტომ რომ ვერავითარ შემთხვევაში, ძალიან რაღაც ცუდი რაღაცაა ეს კვების პროცესი, მაგრამ რატო ჭამს ადამიანი? იმიტომ რომ სასიამოვნოა. რა არის სასიამოვნო? კვების მიღების პროცესი სასიამოვნოა და თვითონ საჭმელიც გემრიელია. ხო, ეხლა
ღმერთის შექმნილი საჭმელი ყველაფერი რაც კი ღმერთის შექმნილია თუ იქ ადამიანმა რაღაცები არ აურია თავისთავად ძალიან გემრიელია ეს ეხება ნებისმიერ ადამიანის ფიზიოლოგიურ ხარეს ძილიც კი მაგალითად ხო ძილიც გარკვეულწილად სასიამოვნოა ყველაფერი ფაქტობრივად ადამიანში რაც ხორციელად ხდება სიამოვნების მომგვრელია და სწორედ ამიტომ ადამიანი ცოცხლობს და რეალიზდება ანუ ეს ჩვენი დაცემული ბუნებისათვის, იმიტომ რომ ტყავის სამოსელი მოგვცა ღმერთმა, სხვაგვარად უბრალოდ შეუძლებელი იყო ეს ცალკე საღვთისმეტყველო თემა, ეს შეუძლებელი იქნებოდა ესე რო არ ყოფილიყო, მაგრამ ამავე დროს ადამიანის თავისუფლება ნახეთ როგორ რეალიზდება. მე კი მაქვს ეს ტყავის სამოსელი, რომელმაც რო იარსებოს, ტყავის სამოსლის თვისება, ანუ ცხოველური ბუნების თვისება, ეს არის ორი ძირითადი ინსტინქტი, ხო? თვითგადარჩენისა და რეპროდუქციისა. ეს ორი თვისება რო არ მქონდეს, კაცობრიობა გაწყდება, გასაგებია. მაგრამ რა უყო ჩემში ღვთის ხატებასა და მსგავსებას, ანუ ქრისტეს მსგავსი რომ უნდა გავხდი, ამას რა უყო? და აქ ჩემი თავისუფლება რეალიზდება ასე რომ, ესე იგი და სიბრძნე, არა უბრალოდ ცოდნა მექანიკური, არამედ სიბრძნე რომ მე უნდა გავიარო ბეწვის ხიდზე, ისე რომ არც საკუთარი თავი მოვიკლა და არც ესე იგი ცხოველს დავემსგავსო. და ძალიან ხშირ შემთხვევაში აი ეს სიამოვნებისადმი სწრაფვა და მიდრეკილება არის ჩემთვის გმირად მაქცევს. ეს სურვილი და ეს უნარი თვითგადარჩენის ინსტინქტი, ხო? მე გმირად მაქცევს. აი მაგალითად, მეგობრები ვართ და თქვათ ძალიან მცირე ნაწილია პატარა ულუფა, პატარა ლუკმა საჭმლის და ორივეს ძალიან ხშირია და კიდეც ბევრი გზა გვაქვს და მეტი არა გვაქვს, ხო? და ესე იგი ადამიანი აკეთებს ესეთ რამეს, რომ მართალია აი ძალიან ფეხები ეკოთება ისე სუსტად არის, მაგრამ ხედავს რომ მისი მეგობარი როგორ იტანჯება შიმშილისაგან და ამბობს რომ აუ მე რაღაც არ შემილია რა, ამ თან ეს საჭმელი მეზიზღევა ვერ შევჭამ და მე არ თვითონ გადააგდა მე არ შემილია რა ამის ჭამა და ამით უთმობს თავის მეგობარს და მეგობარს აძლიერებს. ნახეთ, ადამიანი იმარჯვებს ბიოლოგიურ ინსტინქტზე, თვითგადარჩენის ინსტინქტზეც კი იმარჯვებს და თავის ულუფას მეგობარს აძლევს, რომ ის გაძლიერდეს, ხო? ან მაგალითად ომში. ესე იგი თვითგადარჩენის ინსტინქტი აქვს ადამიანს, მაგრამ მიდის სამშობლოს დასაცავად და მეგობარი რომ დაიჭრება, ესე იგი უკან ისე ბრუნდება ცეცხლის ხაზზე, რომ ის დაჭრილი წამოიკიდოს და გამოიყვანოს, ამ დროს შეიძლება ტყვია მას მოხდეს და იგი მოკვდეს, მაგრამ ამ დროს ის გმირი ხდება. ანუ ამიტომ ამბობს უფალი, სიყვარულის ერთ-ერთი მახასიათებელი თავით თვისი დადება მოყვასისათვის. ანუ ის რომ ეს თვისებები ჩემთვის აუცილებელია და მე ამას ვიყენებ, იმიტომ რომ ვიარსებო და გავმრავლდე და გადავრჩე, ხო, როგორც ერთ-ერთი ინდივიდი სამყაროში, ამავე დროს მე პერიოდულად რაღაც გამოცდები მიტარდება, ყველას უტარდება ეს გამოცდები, როდესაც მე მეძლევა საშუალება ჩემი თავის რეალიზება მოვახდინო არა როგორც ბიოლოგიურმა არსებამ, არამედ როგორც პიროვნებამ, რომელიც მსგავსი უნდა იყოს ქრისტესი. და პატარ-პატარა თავგანწირვებით ნელ-ნელა მივუახლოვდე ქრისტეს. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ერთის მხრივ ეს არის ბუნებით მოცემული ჩვენთვის, აი ეკლესიაში მაგალითად როგორი კანონი არსებობს, ეკლესიას თავის სამართალი აქვს, დიდი ჯურის კანონად იწოდება. იცით როგორი კანონია ერთი, რომ თუ ქრისტიანი უარს იტყვის ხორცის ჭამაზე, ღვინის დალევაზე და ცოლქმრულ ურთიერთობაზე, ანუ ცოლქმრობაზე, თუ ერისკაცია უზიარებლობით დაისაჯოს და თუ მღვდელია მღვდლობიდან განიკვეთოს. რა უცნაური კანონია, სად ქრისტიანობა და სად ხორცი ჭამა, ცოლქმრობა და ღვინის დალევა. პრინციპული მიდგომა აქვს ასეთი ეკლესიას, იმიტომ რომ და რა განმარტავს, ეს არის ღვთისაგან მოცემული და ღვთისაგან დადგენილის უარყოფით შენ ღმერთის დადგენილებას ეწინააღმდეგები, შენ ქრისტიანი ვერ იქნები ვერანაირად. მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ ადამიანები ზუსტად აი ამ სამ თვისებას, ამ სამ რამეს უარყოფენ, ასაც მონაზვნობა ქვია, ხო, არც თვრებიან, არც ხორჭამენ, არც ქორწინდებიან და ესეც მოსაწონია ღვთისათვის. ნახეთ როგორი ფაქიზის ზღვარია. ოღონ იქვე არ მინიშნება ამ კანონთან დაკავშირებით, ვინც უარყოფს ამ სამ რამეს, ქორწინება, ღვინისმა და ხორცი, ოღონ მოღვაწეობის გამო კი არა, არამედ იმის გამო, რომ თulis ეს ადამიანური ღირსებისათვის დამაკნინებელია, ცხოველი ხო არა ვარ, ხა ხორცი ვჭამო და რაღაცა. ანუ მოღვაწეობის გამო შეიძლება, მაგრამ მისი თქვათ დემონიზაცია არ შეიძლება. ანუ
ადამიანისათვის ტყავის სამოსელი, ანუ ცხოველური მისწრაფებები და მიდრეკილებები არის ჩვენთვის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ქრისტესადმი სიყვარული ვისწავლოთ საქმეში. ერთხელ მახსოვს, ჩემი ერთი მეგობარია, უფროსი მეგობარია, დღეს ჩვენი ეკლესიის მრევლის წევრია, ჯერ კიდევ ურწმუნოებაში იყო ის, თუ ეკლესიის წევრი არ იყო, მაგრამ ძიების პროცესში იყო, მახსოვს და მეც გონუღდელი ჯერ არ ვიყავი მაშინ, ეს პერიოდი აღარ მახსოვს, ძალიან დიდი ხნის წლამდელი პერიოდია და ესა მეგობარი მყავსო, რომელიცო ანუ ხო არიან ცოტა ესეთი შერეკილები, რომლებიც რაღაც უცნაურ რაღაცებს იგონებენ და იგონებსო, ანუ იდეა ფიქსი აქვს, რომ იგონებსო წამალი, რომელიც ადამიანს ძალიან დიდხანს ლამის უკვდავად ხდის და შეიძლება 1000 წელი იცოცხლო და ამაზე მუშაობსო და ფიქრობსო ამ იდეებზეო და მე გამემხილავ, რომ ეს იდეები რა კარგია, რომ ადამიანის ორგანიზმში ამის რესურსი არსებობს და ეს რომ გამოგონებული იქნას და რაღაცა და მე ვთხარი არ მინდა მეთქი. როგორ არ გინდაო გაგიჟდა? აი მე რომ იყოს ეგეთ წამალი არ მინდაო ესე უნება. რანაირად არ გინდაო გაუკვირდა, ვერაფრით ვერ აიღო და მე როგორ ავხსნა იცით რომ წარმოიდგინეო რა რომ შეიძლება მთელი ჩემი ცხოვრება იმად ღირდესო, მთელი ჩემი ცხოვრება რომ ერთხელ, სიმბოლურად ამბობს, ხვალი ვიშიშვლო და სამშობლო დავიცვა და სამშობლოსათვის მოკვდე, ან მოყვასისათვის ტყვიას გადავეფარო. მთელი ჩემი ცხოვრება ამად ღირს, ანუ ერთ სიკვდილის ფასად ღირს. იმიტომ რომ აი ეს არის ადამიანის ღირსება, თავგანწირვა, სილამაზე, მშვენიერება სიკვდილის. და წარმოიდგინე, ეს წამალი დალეული რომ მქონდესო. არათუ ესეთ რამეს ვერ გავაკეთებო, არამედ ესე იგი მაღალი იმის შენობის ქვემოთ არ გავილიო, უთუ არ დამეცეს თავში და გზაზე გადასვლა შემეშდება, მანქანა არ დამიჯახოს და ამდენი წამლის დალევა და ამდენი რაღაცა წყალში არ ჩამეყაროს. ანუ ადამიანი გახდება მიჯაჭვული ხორცზე. ხორცზე მიჯაჭვულობა ეს არის საშინელება, როგორც ასეთი. მაგრამ ამ დროს ხორცის ქონება მე მაძლევს საშუალებას თავგანწირების. და ამით სიყვარულის სწავლის, ქრისტესადმი მიმსგავსების. უფალი ამბობს, რომ უნდა ვაპატიოთ ერთმანეთს, უნდა შევუნდოთ, ანუ იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ცოდვა და როდესაც გულის სიღრმეში ვერ პატიობთ დაშვებულ შეცდომებს ადამიანს, ანუ ეს უპატიებლობა როგორ უნდა დავძლიოთ? მე გახსოვთ თავიდან თქვი, რომ ამ სამყაროში თუ რამ ცუდი ხდება, ამის მიზეზი ქრისტიანული სწავლებით ადამიანური გულია. უფალი პირდაპირ ამბობს ამას, რომ გულიდან გამოდის ყველა ეს უბედურება, რაც სამყაროში ხდება. აი მაგალითად საქართველოში რო პრობლემა არის, ხო, ჩვენ სახელმწიფოში არის პრობლემა. ვერ ვითარდება ჩვენი ქვეყანა, გაუთავებელი რაღაცა პრობლემაა. და ძალიან ხშირად არის ხოლმე საცდურის წინაშე დგება, მათ შორის პოლიტიკოსებიც, მათ შორის სამწუხაროდ სასულიერო პირებიც, ადამიანებიც მიზეზებს ეძებენ სხვაგან, ან სხვა ადამიანში, ან მეზობელში, ან რომელიმე პოლიტიკურ ლიდერში, ან სხვა სახელმწიფოებში, ხო, მიზეზებს ეძებენ ყოველთვის სხვაგან. და ქრისტიანული მიდგომა კიდე სხვანაირია, მიზეზი ჩვენშია მიზეზი. და ეს მიზეზი ჩვენს გულშია, ჩვენი გულია ასეთი, განუწმენდავი და ეს გული განივთდება, ანუ გულის მდგომარეობა განივთდება ამ ცხოვრებაში და ყოფაში. ადამიანის გული. ამიტომ, როდესაც მე ვხედავ, რომ ერთია ქრისტეს ცნება, ქრისტე მეუბნება მოიქეცი ასე და ჩემი გული სხვა რამეს მეუბნება, ნახეთ თავისუფლების სიდიადე რაში მდგომარეობს, რომ მე ჩემი გული კი არ ვარ. არავინ არ იტყვის, რომ მე ვარ ჩემი ნეკათითი. არავინ არ იტყვის, ხო? ან ყურის ბიბილო, არავინ არ იტყვის. ან ჩემი ღვიძლი, არავინ არ იტყვის. მაგრამ თქვენ წარმოედგინეთ ქრისტიანული თვალსაზრისით, ჩემი ტვინია, მაგრამ მე ტვინი არა ვარ და ჩემი გული და მე ჩემი გულიც არა ვარ. ეს ყველაფერი და ჩემი სული და მე სულიც არა ვარ. მე ვარ მე, რომელსაც ეს ყველაფერი ეკუთვნის. და თავისუფლების არსი პრაქტიკაში, თავისუფლება პრაქტიკაში იცით როგორ ვლინდება, რომ აი მე ვამბობ, რომ მე გული მეუბნება ამას და უფალი მეუბნება ამას. და მე ვაკეთებ არჩევანს. და ქრისტიანის ღირსება სწორედ ის არის, რომ ის უსმენს ქრისტეს და არა გულს. ეს არის სარწმუნოებრივი გმირობა. ძალიან რთულია ამის გაკეთება. აი ურთულესი ამის გაკეთება. მაგრამ ეს არის ქრისტიანობა. უფალი ამბობს ესეთ რამეს წმინდა წერილში, რომ თუ გაცდუნებს შენი მარჯვენა თვალი, მარჯვენა ხელი, მარჯვენა ფეხი, ჯობია მოიკვეთო და ხეიბარე დარჩე, ვიდრე იყო ჯანმრთელი ფიზიკურად
მაგრამ აი ცდუნებული, მოდი ესე ვთქვა. ანუ აქ მართლა ფიზიკურ მოკვეთაზე კი არ არის საუბარი, ეს იგავური სახეა, სიმბოლო არის, მეტაფორა არის. ამიტომ როდესაც მე რაღაცა გული და ქრისტეს სიტყვა ერთმანეთთან წინააღმდეგობაშია, ხო? ისე როგორც თქვა, ურწმუნო ადამიანი ავიღოთ, ურწმუნო. გული ერთსეუნება და სინდისი სხვა რამეს ეუნება. პატიოსანი ადამიანი სინდისის ხმას უსმენს. გულს არ უსმენს. ხათაშორის ადამიანი რო ინათლება, აი დააკვირდით, როცა ნათლობა ტარდება ისე რომ გარშემო ადამიანებს ესმით რა ხდება, დააკვირდით ნათლობის წინ აღთქმა იდება და იმ აღთქმაში შედის ისეთი რამ, რომ მოსანათლი ან თუ ბავშვია მის მაგივრად ნათლია, სხვადასხვა აღთქმებს დებს და ერთ-ერთი აღთქმა არის ის, რომ ის განეშორება ეშმაკს და ყველა მის საქმეს. და ყველა მის იმას, რაც ეშმაკთან აკავშირებს ადამიანს. და მათ შორის გულის მოძრაობაც შედის. ესეა. და პრაქტიკაში როგორ გაკეთდება ახლა ეს? პრაქტიკაში ესე, რომ თეორიულად გულს ვერაფერს ვერ მოუხერხებ. გული არის აუღებელი ციხესიმაგრე, ვერაფერს ვერ ისწავლ. ერთადერთი გამოსავალი ამ დროს არის ის, რომ მე გულს ხსნი ქრისტესთვის. ეს მთელი სკოლა არსებობს იმისა ქრისტიანობაში, როგორ გავხსნა გული ქრისტესთვის, როგორ გაუღო. ქრისტე არ ძალადობს ადამიანზე. ეს არის ქრისტეს სიტყვები, რასაც ახლა მე გეტყვით. ის ესე ამბობს, რომ ყოველი ადამიანის გულთან ვდგავარ და ვრეკ, ანუ ვაკაკუნებ. და ნახეთ რა საოცარ ამას ამბობს. ღმერთი სამყაროს შემოქმედი, ყოვლის შემძლე, ხო, როგორც ჩვენ ვამბობთ ხოლმე. როგორ ამას ამბობს? ეგების ვიღაცა მისმინოს. ის ფაქიზად ეხება ადამიანის გულს ძალიან. და ძალიან დიდი ძალისხმევა გვჭირდება, რომ ჩვენ გული გავხსნათ მისთვის. თუ ამას არ გავაკეთებთ, მარტო ის რომ მე ვიცი ქრისტე ამას მეუნება, მაგრამ თეორიულად ვიცი ეს. მაგრამ აი გულს ვერაფერს ვერ მოუხერხებ. ვერ აჯობებ თეორიული ქრისტიანობით. ეს არის ქრისტიანობა პრაქტიკა, ქრისტიანობა ცხოვრების წესია პირველ რიგში. და თუ ადამიანი ცხოვრობს, მაშინ გული ნელ-ნელა იწმინდება. ქრისტე იმკვიდრებს გულს, ანუ ღმერთი იმკვიდრებს გულს და უკვე შენი თვალები, შენი ბაგეები, მაგალითად ადამიანი როგორ მეტყოლებს, აი ესეც საინტერესოა. ნამეტნავისაგან გულისა, იტყვის პირი. ეს არის ქრისტეს სიტყვები. ანუ ადამიანი თუ ყოველ სიტყვაში უწმაწურობს, ილანძღება, იგინება, იწყევლება, პატარა ექსტრემალურ სიტუაციაში თუ გინება და ლანძღვა და ცუდი სიტყვა ამოდის პირიდან, ხო, უკმეხი სიტყვა, მისი გულის მდგომარეობაზე მეტყოლებს ეს. იმიტომ რომ გულში რაც არის, ის ვლინდება თვალებიდან, ის ვლინდება პირიდან, ის რეალიზდება, ის განივთდება. ხოლო გულში თუ ქრისტე დაამკვიდრდება, ადამიანი ქრისტეს თვალებით იყურება, ადამიანი მეტყველებს, ისე როგორც ქრისტე იმეტყველებდა ამ კონკრეტულ სიტუაციაში. ამიტომაც უფალი ნახეთ რას გეუბნება, იყავით ჩემი მოწაფეები. ეს ნიშნავს იმას, რომ 3 წელიწადნახევარი მოღვაწევა მან, იმის მერე 2000 წელი გავიდა. და ქრისტიანი ქრისტეს მოწაფეა. ეს ნიშნავს იმას, რომ ის ნებისმიერ კონკრეტულ სიტუაციაში, სოციუმში მოქმედებს, უნდა იმოქმედოს ისე, როგორც მის ადგილას ქრისტე იმოქმედებდა. იმეტყველოს ისე, როგორც ქრისტე იმეტყველებდა. მოექცეს ადამიანებს ისე, როგორც ქრისტე მოექცეოდა. ოღონდ ეს იმ შემთხვევაში, თუ გულში ქრისტეა დამკვიდრებული, ის არაფრით არ გამოვა სხვანაირად. თეორიულად ამას ვერ შეძლებს ვერც ერთი ადამიანი. მამა, ერთი კითხვა მაქვს, რომელიც რატომღაც ჩემს მოძღვართან, აი ესე პირადად ვერ გავბედე, რომ მე კითხა და რადგან ახლა დისტანციურად ვარ, გავბედავ და ვიკითხავ. არ ვიცი, რამდენად სწორია ზოგადად ეს ჩემი აზრი, მაგრამ მაინც. მოკლედ, თვითმკვლელობა, როგორც ვიცით, არის მიუტოვებელი ცოდვა ქრისტიანობაში და გარკვეულწილად არსებობს ეგეთი დეფინიციაც, რომ თითქოს ეს არის აი ეგოიზმის გამოხატულება, რასაც ვეთანხმები მეც დიახ, ასე მგონია, რომ ეგოიზმია გარკვეულწილად და სისუსტეა. ეს არის ცხოვრებაში მიღებული გადაწყვეტილება, სიკვდილის გადაწყვეტილება. მაგრამ მეორე მხრივ არსებობს ასევე ბერად აღკვეცა, მონაზნობა. მით უმეტეს თუ ეს ხდება ახალგაზრდა ასაკში. ჩემს ერთ ძალიან ახლობელმა ადამიანმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ მისი ოჯახის წევრები, მეგობრები ძალიან ეწინააღმდეგებოდნენ, რა თქმა უნდა, და გაუჭირდათ ამასთან შეგუება. გარკვეულწილად მგონია, რომ ეს არის ასევე სიცოცხლეში მიღებული სიკვდილის გადაწყვეტილება და ყველაზე და ყველაფერზე უარის თქმა ახლობლებზეც, ოჯახზეც, მეგობრებზეც, აი ყველაფერზე. და მგონია, რომ გარკვეულწილად ესეც არის ეგოიზმის და სისუსტის გამოხატულება და ანუ ძალიან მაინტერესებს
ქრისტიანული თვალსაზრისით ეს არის თუ არა მართლაც გარკვეულწილად სისუსტე, რომ ადამიანმა ვერ შეძლოს ჩვეულებრივ ცხოვრებაში განღმრთობა და ამისთვის სჭირდებოდეს გარკვეულწილად განმარტოება, რომ იპოვოს ღმერთი თავის გულში. მე მგონია, რომ როდესაც ჩვეულებრივ ცხოვრებას ვეწევით და ვცხოვრობთ ერში, ბევრად უფრო რთულია ვიპოვოთ ქრისტე. იმიტომ რომ არის უამრავი დაბრკოლება, უამრავი ბოროტი ძალა, რომელიც ხელს გვიშლის და ყოველდღიურად ცდილობს, რომ გამოგვტაცოს ქრისტეს ხელიდან. მაგრამ როდესაც მაგალითად მიდიან მონასტერში, ცხოვრობენ ყველასა და ყველაფრისგან შორს, რატომაც მგონია, რომ იქ უფრო მარტივია ესე ვთქვათ, ღმერთთან მიახლოვება. ამიტომ არის თუ არა ეს გარკვეულწილად სისუსტე და ეგოიზმიც კი თავისი ოჯახის წევრების მიმართ მაგალითად. კარგი კითხვა, იცით როგორ არის ადამიანი ეგოიზმისგან არც მონასტერში თავისუფლდება ესე იოლად და არც ერში. აქ და ადამიანი შეიძლება იყოს წავიდეს მონასტერში არაჯანსაღად, ადამიანი შეიძლება იყოს ერში სამრევლო ცხოვრებაში ასევე არაჯანსაღად, ადამიანი შეიძლება გახდეს სასულიერო პირი მღვდელი, ასევე არაჯანსაღად. ადამიანი შეიძლება გახდეს მოციქული და არაჯანსაღად. კლასიკური მაგალითი იუდა. ამიტომ თავისთავად რომელიმე თქვათ სოციალურ ფენას თუ განეკუთვნები, ეს თავისთავად არ ნიშნავს, რომ ეგოიზმისგან თავისუფალი ხარ და რაღაცა პრობლემა თავისთავად ბუნებრივად მოგვარებული გაქვს. როდესაც საუბარია, თქვათ, ეხლა თუ ჯანსაღია ან ერთი, ან მეორე, ან მესამე. ღმერთი ყველა ადამიანს თავის ნიჭს აძლევს. თუ ადამიანს მონაზვნობის ნიჭი არ მიეცა და ისე წავიდა მონასტერში, რა შემთხვევაშია? ეს არის რა მიზეზები შეიძლება იყოს ადამიანი მიდის მონასტერში, ისე რომ მას მონაზვნობის ნიჭი, ანუ მოწოდება ღვთისაგან არ აქვს. მე ცალკე ვთქვათ მონაზნობა რა ნიჭია და რა მოწოდებაა. ასეთი ადამიანი გეთანხმები, მაშინ ამ შემთხვევაში აუცილებლად მიდის სისუსტის გამო, ან ყოველ შემთხვევაში ან ხიბლია, ან მას გონია რომ მას ეს ნიჭი აქვს, ეგერთი და მოუმზადებელი აბსოლუტურად, ან მაგალითად გაურბის ამ ცხოვრებისეულ სიძნელეებს. დიახ, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მაინტერესებს. შეიძლება გაეცეს ამ ცხოვრებისეულ სიძნელეებს, უსამართლობას, რაღაცას. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს წასვლა არაჯანსაღია და შეიძლება განვიხილოთ როგორც სისუსტის გამოვლინება. აი მაგალითად სიმდაბლე არის უმაღლესი სათნოება ქრისტიანობს მშვიდვარდამ დაბალ გულით. სიმდაბლის ერთ-ერთი გამოვლინება არის და მოყვასისადმი სიყვარულის ერთ-ერთი გამოვლინება არის, როცა ადამიანი გექცევა უსამართლოდ, აგრესიულად და მეორე ლოყას რომ მიუშვენ. ხო, ეს ხომ ცნება აქვს, ისა ხო ვერ უარყოფთ ამას. მაგრამ ამავე დროს იგივე აი ეს გარეგანი ქმედება თავის ჩაღუნვა, მეორე ლოყის მიშვერა შეიძლება იყოს კონკრეტულ შემთხვევაში არა სიმდაბლის და მოყვასისადმი სიყვარულის, ღმერთზე მინდობის, არამედ ლაჩრობის გამოვლინება და სისუსტის. ანუ გარეგანი ქმედება, გარეგანი რაღაც სათნოების გარეგანი აღსრულება ამ შემთხვევაში მონაზვნობაში საკუთარი თავის ბოლომდე ქრისტესათვის შეწირვა, ხო? ეს გარეგანი ქმედება არანაირი გარანტია არ არის იმისა, რომ ყველაფერი კარგია. ეს გარეგანი ქმედება ხოლო შიგნით რა ხდება, ეს მხოლოდ ღმერთმა უწყის და ჩვენ შეიძლება ცოტა ხან ჩვენ გარკვეულწილად მივხვდეთ შიგნით რა ხდება, იმის დამიხვდით რა ნაყოფებს გამოიწვევს. აი მაგალითად ჩვენთვის ძალიან ბევრი სამაგალითო ქრისტიანი სწორედ მონაზვნები იყვნენ. გრიგო ხასტელი გამახსენდა, თანამედროვე იოსებ ისიქასტი გამახსენდა. ჩვენ უამრავ ადამიანს ვნახავთ, რომლებიც აი სამაგალითოა, მაგალითად ანდრია ყურაშვილი, მამა ანდრია ყურაშვილი, რომელიც აფხაზეთში მოწამეობრივად აღესრულა, ისიც მონაზონი იყო. ანუ ნახეთ, ჩვენ უამრავ მაგალითს ვნახავთ, როდესაც მონაზვნები ქრისტიანული სიყვარულის უმაღლეს მაგალითს იძლევიან. იმიტომ რომ ამ ადამიანებს ნიჭი ჰქონდათ მონაზვნობისა, ბოლომდე ღმერთისთვის დახარჯვისა. ესენი აი მოციქულებს პირდაპირ გაგებით ბაძავენ ამ შემთხვევაში. არსობრივად მონაზონსა და ერის ადამიანს შორის არანაირი განსხვავება არ არის. არსობრივად მონაზონისა და ერის ადამიანის საქმე ღვთისძიებაა გულში და ქრისტესადმი მიმსგავსებაა. გეთანხმები იმაში, რომ ერის კაცისათვის ეს გაცილებით რთულია ვიდრე მონაზონისათვის. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, აქ საქმე არის არა სირთულეში იმდენად, რამდენადაც ნიჭში. ზოგს აქვს ამის ნიჭი. თუ ადამიანს მონაზნობის ნიჭი აქვს, ის ოჯახში არ ვარგებს. და თუ ადამიანს ესე იგი ოჯახური ცხოვრების ნიჭი აქვს, ის მონაზნობაში არ ვარგებს. და როცა ადამიანს ეშლება
და ეშლება იმიტომ რომ მას არ აყავს გამოცდილი წინამძღვარი მოძღვარი რომელიც ქრისტიანობას სწავლად ჭირდება არ გაუულია ქრისტიანული ცხოვრების სკოლა არ გაუულია და შეცდა ან მონაზნობის ნიჭი ქონა ოჯახის შექმნა ან ოჯახის ნიჭი ქონა მონასტერში წავიდა ეს ხშირად კატასტროფებს იწვევს ხოლო თუ ადამიანი ეგოიზმს თავს ვერ ანებებს ის არც მონასტერში გამოდგება და არც ოჯახში არ გამოდგება იქაც და იქაც ეგოისტად დარჩება ეს ძალიან მნიშვნელოვანია ისე ზოგადად მინდა გითხრა რომ მონასტერი არ გულისხმობს ეგოიზმს და მარტომყოფობას. მონასტერი გულისხმობს საერთო საცხოვრებელ, ანუ ერთად ცხოვრების წესს, სადაც მონაზვნები არიან ერთად 10, 20, 30, 100, რა ვიცი, გააჩნია საქართველოში ახლა ამხელა მონასტერი არ არის, მაგრამ იქ სწორედ ისინი სწავლობენ ერთმანეთისადმი სიყვარულს, ეგოიზმის დაძლევას, დადგუნვას, ერთმანეთზე ზრუნვას. და ამავე დროს მონასტერი არ არის ეკლესიისაგან განცალკევებული რამ. ის ეკლესია რა არის? ეკლესია არის არა ინდივიდების ერთობა, არამედ პიროვნებების ერთობა. ეკლესიაში რეალიზდება პიროვნებების ერთობა და ქრისტეს სხეულის აღშენებლობა. ყველას თავისი ნიჭი და ფუნქცია აქვს. აი ზოგი თვალია, ზოგი ყურია, ზოგი ღვიძლია, ზოგი თირკმელია, ზოგი გულია, სხვადასხვა ფუნქცია აქვს. მონასტერი ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკლესიის სხეულში. ძალიან მნიშვნელოვანია. და თუ ეკლესიაში მონასტრული ცხოვრება დაკნინებულია, ეს თლიანად ეკლესიაზე ძალიან ცუდ გავლენას ახდენს. თუ არ არსებობს ეს მონასტრული ცხოვრება, ძალიან ცუდ გავლენას ახდენს, ესე იგი თლიანად ეკლესიის სხეულზე. ანუ რა უმნიშვნელოვანესი ორგანო არ არის ჯანმრთელი. და შეიძლება რო ვამბობ დაკნინებული და გულისხმობ არა იმას, რომ ის არ არსებობს საერთოდ. არსებობს, მაგრამ უხარისხოა. არ არის ჯანსაღი. ან ძალიან ცოტაა ჯანსაღი იქ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საბოლოო ჯამში მონაზნობა ძალიან საინტერესო რამ არის. მე ერთი რამეა კიდე რომ თუ მაგალითად ერის ადამიანი თქვა ზრუნავს ლოცვებში ძირითადად იტანჯება და იწვება ლოცვაში თავისი ოჯახის წევრებისა და ნათესავებისათვის და მეგობრებისათვის. მონაზონი ვალდებულია დაიწვას ლოცვა ტექსტი ეს ცალკე თემაა კიდე რომ გავრცელებული აზრი ტექსტს კითხულობს ადამიანი და ფიქრობს რომ ეს ლოცვა ტექსტის კითხვა ლოცვა არ არის ლოცვა ეს არის ადამიანის შინაგანი მდგომარეობა როცა ის ღმერთთან ერთობას ცდილობს ეს არის ძალიან რთული და ძალიან იწვება ადამიანი ფაქტიურად აი ამ ცეცხლით ღმერთთან ურთიერთობისა ძალიან რთულია თავგანწირვას საჭიროებს ეს და მონაზვნის ვალდებულებაა რომელიც შეიძლება უცებ არ ქონდეს, მაგრამ აქამდე უნდა გაიზარდოს, რომ მთელი სამყაროსათვის, სამშობლოსათვის და მერე მთელი სამყაროსათვის ილოცოს. ფაქტობრივად ის წირავს თავს ლოცვა არის თავგანწირვა. აი როგორც უფალი ამბობს, რომ ვინც არ უარყოფს თავის თავს, ვინც არ წარიწყმებს თავის თავს, ჩემთვის გინა სახარებისათვის და არ აიღებს თავის ჯვარს და არ შემომიდგება მე იგი არ არის ჩემი ღირსი. ანუ ეს თავგანწირვა ვლინდება ლოცვაში და რაც მეტ პასუხისგებლობა ეკისრება ადამიანს, მით მეტია მისი ლოცვითი თავგანწირვა, რთულია ლოცვა. და ეს ლოცვა მექანიკური კი არ არის, დავიდექი წავიკითხე, ღმერთო, ყველა ადამიანი კარგად ამყოფე. ეს პროფანაცია ლოცვის, ეს განცდის დონეზე, აი ესეთი წმინდანია სოფრონ სახაროვი, მე ყველას გიჩვენებთ, ეს არის მე-20 საუკუნის წმინდანი, 90-იან წლებში გარდაიცვალა, ეს არის ღრმად ათონელი მამა იყო. ესე იგი რუსულ ემიგრაციას გაყოლილი იყო როგორც ახალგაზრდა, მე იქ ჩამოყალიბდა პარიზში, გაიზარდა, იყო მხატვარი და მე ხდება მორწმუნე, მე ჩადის ათონზე, წმინდანის სულიერი შველი ხდება ათონის თაზე და მე ინგლისში გადადის და ინგლისში მონასტერს აარსებს ესექსის საგრაფოში. 90-იან წლებში, 97 წელს თუ რაღაც ესე გარდაიცვალა 93 წლის ასაკში. ეს ძალიან ბუმბერაზი წმინდანია, და ის ამბობს, რომ ნამდვილი ლოცვა გავს გეციმანიის ლოცვას. გეციმანიის ლოცვა, ვისაც სახარება წაკითხული გაქვთ, ისიც ქრისტე ისე ლოცულობს, რომ მისი ოფლი ესე კაპილარები წყდება პერიფერიული სიზარღვებისა და ოფლის სისხლს ერევა და ესე იგი იღვენთება ოფლი მოდის აი ეს შინაგანი ბრძოლი და სიმხურვალი თողონ ეს ოფლის სისხლია გესმით აი ესეთი აი მონაზვნის ლოცვა ქრისტიანის ლოცვა ზოგადად უნდა გავდეს გეციმანიის ქრისტეს ლოცვას გეციმანიაში ეს არის შინაგანი მდგომარეობა ეს არის რაღაც საოცრება და
მონაზონი ერის ადამიანისგან განსხვავებით ვალდებულება, ერის ადამიანმა შეიძლება ეს ლოცვა გაჩნდეს, მაგრამ მონაზონი ვალდებულება, მონაზვნისთვის ვალდებულება, თუ ეს ვალდებულება მონაზვნიაში არ რეალიზდა ან ვალდებულებისაგან არ ისრაფის, ის არ არის მონაზონი, ესე იგი ის არასწორად არის წასული, ის თელ სამყაროზე უნდა ზრუნავდეს. ოღონდ ესე კი არა ვიმეორებ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხაზგასმით. უფალო ყალგად ამყოფე ყველა ადამიანი ამ სამყაროში. ესე არა, ეს შინაგანი აი დედას რო შვილი ავატყავს, მომაკვდავი რო ყავს შვილი და ან გადარჩება ან არა და აი სისხლთან ერთად რო ამოდის უფალო შვილი გადამირჩინი. აი ამ მდგომარეობა, ეს დედის მდგომარეობა, ხო თავგანწირული იმას რო შეელოს გულს ამოიღებს, შვილს მისევს, აი მოკვდება, უბრალოდ მისი სიკვდილი არ უშველის შვილს, თორემ მზად არის მოკვდეს, ხო? აი ეს არის ლოცვითი განწყობა, ოღონდ ეს არ არის რაღაცა ესე უბრალოდ მინდა და ესე გავაკეთე. ქრისტეს ემსგავსება ადამიანი და ეს ვალდებულება და წარმოიდგინეთ ახლა თუ ადამიანს ამ ნიჭი არ აქვს, ეს ნიჭი არ მიეცა, ხო? ადამიანს თუ ახლა ხატვის ნიჭი არ აქვს, საერთოდ თუ არა ხატვის ნიჭი, შეიძლება იმას ხატვა ასწავლო მექანიკურად, მაგრამ იმისგან ხატვარი არასოდეს არ დადგება. მას ნიჭი უნდა გქონდეს და მერე შეიძლება ხატვა ასწავლო. აი ესია მონაზვნობაში. ამიტომ და კიდევ ერთი რაც მე მინდა ვთქვა, რომ თუ ერში შეგეშალა რაღაც დიდი ტრაგედია, აი ოჯახს რო ქმნის ადამიანი თუ იქ შეეშალა, ძალიან დიდი ტრაგედია. მაგრამ გაცილებით დიდი ტრაგედია, თუ ადამიანი მონაზვნად აღიკვეცა და შეეშალა. ეს არის საშინელი ტრაგედია და მე ამ ტრაგედიას ძალიან ხშირად ვაწყდები. პირველსაც და მეორეს, მაგრამ მეორე გაცილებით საშინელებაა. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ გადაწყვეტილების მიღებაში. ეს იქნება პირადი ცხოვრება, თუ ეს იქნება მონაზვნობაზე ფიქრი. ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. მხოლოდ ნიჭის მიხედვით უნდა იმოქმედოს ადამიანი. თუ გავეცი პასუხი. მადლობა. დიახ. გონი აღარა აქვთ კითხვა. ხო. ეს ინფორმაცია ეს როგორ არის, ისეთ ნებისმიერ ღვთის სიტყვა არის სასარგებლო და გემრიელი საჭმელივით. მაგრამ მხოლოდ იმდეს ჭამ, რამდენიც საჭიროა. იმაზე მეტი თუ მოგივა, უკვე ცოტა რთულია ხოლმე და ესია და შეგვეწიოს უფალი მე ყოველთვის მიხარია, როდესაც ახალგაზრდები ღვთის სიტყვით ინტერესდებიან. ახალგაზრდას აქვს ერთი საცტური, რაც ასაკში მყოფ ადამიანს ცოტათი, ასაკში მყოფი ადამიანი ცოტათი თავისუფლდება. თუმცა არა ყოველთვის და არა ყველგან და ყველა. ასაკში მყოფ ადამიანს აქვს ილუზია, რომ ძალიან ბევრი დრო აქვს ამ ქვეყანაზე არსებობის. ბუნებრივ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ახალგაზრდას უფრო მეტი დრო აქვს, ვიდრე ასაკოვან ადამიანს, მაგრამ თლიანობაში ზუსტად ეს ხო არავინ არ იცის, ეს ერთი და მეორე. თუნდაც 100 წელი ცხოვრობს ადამიანმა, ესეც სინამდვილეში ცოტა დროა. თუ ცხოვრობს იმ პრინციპით, რომ ჯერ ბევრი დრო მაქვს, დამერწმუნოს რომ გახდება 80 წლის და ეს პრინციპი, ეს ცხოვრების პრინციპია ეს. ეს სოფხედელობაა. მე ბევრი დრო მაქვს და ეს სოფხედელობა ცოცხალია 80 წლის ასაკშიც და 90 წლის ასაკშიც. მე მინახავს ასეთი ადამიანები. მაგრამ თუ ადამიანს სწორი მიდგომა აქვს, რომ მე ჩემი ცხოვრების საზრისის რეალიზება უნდა მოვახდინო, მაშინ უკვე ის ადამიანი ახალგაზრდაც კი სიბრძნით შეიძლება ითქვას, რომ სიბრძნით მოხუცია, არა ფიზიკურად, არამედ სიბრძნით. და როცა ახალგაზრდები ისეთი ღირებულებების მიმართ, როგორიც არის მარადიული სიცოცხლე, სულიერი ცხოვრება, განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე, სულიერი ცხოვრებიდან გამომდინარე სიკეთეები, არაძალადობრივი, არააგრესიული ცხოვრება, ერთმანეთსადმი სიყვარული, პატივისცემა, ხო, როცა ადამიანებში ესეთი ახალგაზრდებში ესეთი ინტერესებია, მით უმეტეს დღეს, როცა ესეთი უამრავი დესტრუქციული, თქვათ, ჩვენს რეალობაში უამრავი დესტრუქციული ქმედებებს აქვს ადგილი, მათ შორის ნარკომანიას, რა ვიცი, აი უამრავი რამე ისეთი, რითაც ახალგაზრდები ინტერესდებიან, კრიმინალური აზროვნება და ამ შემდეგ, რომელიც ანგრევს ჩვენ სოციუმს, ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს შვილებს, შვილიშვილებს, არანაირი სახელმწიფო არ იარსებებს, სადაც ახალგაზრდები დაკავებული არიან არა შემოქმედებითად, არამედ არა იდეალებით, მათ შორის პატრიოტული იდეალებითაც, ხო? არამედ პირადი თავისუფლება ბჭყალებში, პირადი თავისუფლების რეალიზებით, თქო თავისუფლება ბჭყალებში, რაც მეტი მე შეიძლება ვისიამოვნო, მთელი ჩემი ცხოვრება ღამის კლუბში გავატარო, რაც შეიძლება მეტად თქვათ ვისიამოვნო ნარკოტიკით, სასმელით, დროსტარებით და ასე შემდეგ.
ადამიანის მთელი შემოქმედებითი პოტენციალი კვდება, ნადგურდება და შესაბამისად ვღებულობთ სამყაროს, რომელიც ჯოჯოხეთს ვქმნით. ჩვენ ვქმნით ჯოჯოხეთს, ამ ჯოჯოხეთში ჩვენ თვითონვე ვიხარშებით. მე ადამიანები ზოგი ამის გამო გარბის საქართველოსდან გაქცევა დამერწმუნეთ არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ მე მიწევდა ურთიერთობა ემიგრანტებთან, მათ შორის ამერიკაში, ისრაელში, საბერძნეთში და მე იქ ვერ ვნახულობდი ბედნიერ ადამიანს. ყოველ შემთხვევაში ვინც ადამიანობა შეინარჩუნა, მე ყველას აქ ტკივილი მოკლედ რა. თავი კარგად არის, მე თან ლაპარაკობ ხშირად წარმატებულ ადამიანებზე. არიან წარუმატებელი ადამიანები საშინელ დღეში, მაგრამ არიან წარმატებული ადამიანები და წარმატებული ადამიანებიც კი იქ სუფრაზე რო დაждდებიან და ცოტა ხანი რაღაც სიმყუდროვე რო არის და რაღაც ეს გულის გახსნის შესაძლებლობა, ყველა ცრემლად იღვრება, ყველა საშინელი ტკივილი აქვს ეს. ანუ იქ გაქცევა არასოდეს დღეღან თვითმკვლელობაზე რო ახსენეთ, ხო თვითმკვლელობა გაქცევა არასოდეს თუ მონაზმობა გაქცევა გეთახმები რომ ეს ძალიან ცუდია, მაგრამ გაქცევა სამშობლოდან ესეც გაქცევა, აი გაქცევა ეკლესიიდან, ეკლესიაში რაღაც პრობლემებია და ადამიანი ან რაღაცა ვინმე გარბის თქვა ადგილობრივი ეკლესიიდან. გაქცევა ოჯახიდან, გაქცევა ყოველთვის სულმოკლეობაა, ყოველთვის ნუ განვიკითხავთ, მაგრამ თავის სახელი რო დავარქვათ, ეს არის სიმხდალე და სულმოკლეობა. ადამიანს არ ანიჭებს ეს ბედნიერებას. გამოსავალი ბრძოლაშია. აი ადამიანი, რომელიც პატრიოტული მოტივაციით ომში მიდის, რომ სამშობლო დაიცვას, მერე იქ რა თქმა უნდა მას გაუჭირდება ტყვიების ზუზუნებს, დაიჭრები, ქშია, წყურია, სიკვდილის საფრთხეა, ხო? მაგრამ უღირსებაა, რომ დაიწყო წუწუნი, ვაი მშია, ვაი დავიღალე, ვაი მეშინია და მეგობრები მიატოვო ბრძოლაში და ესე იგი წამოხვიდე. უკვე დეზერტირობა ქვია ამას, ხო? ანუ თუ წახვედი ომში, ბოლომდე იხარჯები და იქ აღარ უყურებ შენ ქშია, წყურია, საშიშია თუ ასე შემდეგ და დაიღალე. ასევეა ყველაფერში, ასევეა ღირებულებებით ცხოვრება თუ სურს ადამიანს, პატრიოტიზმით ცხოვრება თუ სურს ადამიანს და სიყვარული და რა თქმა უნდა ქრისტიანობით ცხოვრება თუ სურს ადამიანს და საერთოდ თუ ადამიანს ადამიანობა სურს, ადამიანობა არის ბრძოლა. ხშირად უთქვიათ ხოლმე, ამაო ქრისტიანობა ძნელია, ვეუბნები არა შვილო, ქრისტიანობა კი არ არის ძნელი, ადამიანობაა ძნელი. გახდი ცხოველი და ძალიან ადვილია. იცხოვრე პირუტყვივით, იყავი ლუასაბ თათქარიძე, იყავი ჯაყო ჯივაშვილი, იოლია, იცხოვრე. როგორც კი შენ მოინდომებ, რომ ადამიანი იყო, ძალიან რთული ხდება. ადამიანობა რთული, იმიტომ რომ ადამიანობა ნიშნავს მეომრობას, ბრძოლას. შენ გაქვს თავისუფლება მონიჭებული და რო იბადები, ეგრევე გაძლევენ თავისუფლებას და დიაპაზონს ღორიდან ანგელოზამდე. და შენი არჩევანია, სადადგები და ადამიანი მიდრეკილია მინუსისკენ. და დიდი ბრძოლა ჭირდება, რომ პლუსისკენ წამოვიდეს. ადამიანი იბადება ომისთვის, ბრძოლისთვის და ქრისტიანს ეს კიდევ უფრო გამძაფრებული აქვს, იმიტომ რომ ღორიდან ანგელოზამდე კი არ აქვს დიაპაზონი ქრისტიანს. ქრისტიანს დიაპაზონი აქვს ეშმაკიდან ღმერთამდე დიაპაზონი. ძალიან დიდი აქვს. შესაბამისად, ადამიანობა არის ბრძოლა და ამავე დროს ბრძოლა ჩვენი ღირსებაა. ჩვენ მეომარნი ვართ და ჩვენ ვომობთ. ესია და მე მიხარია, რომ თქვენი სახით უკვე ჩამოყალიბებულ თუ პოტენციურ მეომრებს ვხედავთ. ქრისტემ დაგლოცოთ და შეგეწიოთ უფალი და რა ვიცი, გვეცხოვროს ბედნიერ საქართველოს, სადაც ქრისტეს დიდება, ერთმანეთის სიყვარული იქნება და ჩვენი შვილებისათვის და შვილიშვილებისათვის და მომავალი თაობებისათვის ის გარემო, სადაც ისინი ღირსეულ თავისუფალ ადამიანებად განვითარდებიან. ქრისტე შეგეწიოთ. თუ დრო არის ერთი კითხვაც მინდა რომ დავსვა თუ დრო არის თუ არა და არა უშავს. კი, როგორ არის? მოკლედ, როდესაც რა თქმა უნდა ყველა ადამიანს აქვს ალბათ ყველა ქრისტიანს ეს განცდა. როდესაც ჩემთვის გულმხურვალად ვცდილობ ყოველ შემთხვევაში ვილოცო, რა თქმა უნდა ვგრძნობ ძალიან ხშირად ღმერთის ჩემს გვერდით არსებობას და იმას, რომ ყველა ჩემი ნაბიჯი არის ღვთისნება და ღმერთი არის ჩემს გვერდით, მაგრამ არის ესეთი მომენტებიც, როცა რაღაცები ისე არ ხდება, როგორც ჩვენ გვინდა და რა თქმა უნდა ეს ადამიანური ფაქტორია და ესეც ღვთისგან არის, რა თქმა უნდა, ვიცით, მაგრამ ადამიანები ვართ და ამ შემთხვევაში ხშირად ვეძლევით ალბათ სასოწარკვეთას. ალბათ ყველა სუსტი ადამიანები, მე ყოველ შემთხვევაში. და ხშირად ვიკარგებით და თითქოს აი მაქვს ხოლმე ესეთი განცდაც, რომ ვეღარ ვპოულობ ღმერთს ჩემს გულში, რა თქმა უნდა. ვეღარ ვლოცულობ ისე, როგორც უნდა ვლოცულობდე, ხო? აი დავდივარ მწირვაზე, ოღონდ არ ფორმალურად, არამედ გულით, მაგრამ მაინც ხშირად ვიკარგები. აი, რა თქმა უნდა, ჩემს თავში ვიცი, რომ ჩემს თავშია პრობლემა, მაგრამ კონკრეტულად როგორ შეიძლება ვიპოვო ისევ
ის პრობლემა და აღმოფხრა, რომ ისევ დაუბრუნდეთ, თქვათ, ქრისტეს და ისევ ვიგრძნო, რომ ის არის ჩემს გვერდით და ვიცით, რომ არასდროს არ გვტოვებს ღმერთი თავის შვილებს, მაგრამ ხშირად ეს განცდა გვეუფლება და თუ არის რაღაცა იმ მაგალითად სულიერი თვალსაზრისით, რომ ისევ ვიპოვოთ ღმერთი, რომელიც ჩვენ თვითონ დავკარგეთ. საერთოდ ადამიანი როცა ეკლესიაში მოდის, ძალიან ხშირად იმ რეალობაში კი არ შედის, რასაც ქრისტიანობა გვთავაზობს. აი ეს მესერული ტერმინი რო ვიხმაროთ, არამედ საერთოდ სხვა პარადიგმაში აღმოჩნდება ხოლმე არაქრისტიანულში. ეს არაქრისტიანული პარადიგმა მდგომარეობს რაში, რომ უკაცრავად სლენგს ვიხმარ, ღმერთი რო თითქოს თავისი ყოვლის შემძლეობით კრიშავს ჩვენს მდგომარეობას და რადგან ესე იგი ჩვენ ღმერთთან ვართ, უკვე ეს ყველაფერი იქნება ისე, როგორც საჭიროა და როგორც მე მინდა და ჩემ მიზნებს ვანხორციელებ. ეს არის არაქრისტიანული ხედვა სარწმუნოებისა, ესეთი მიდგომა ქონათ ფარისევლებს ქონათ ესეთი მიდგომა, თუ ყველაფერს შეასრულებდნენ, მაშინ ამ ქვეყანაზევე მათ ექნებოდათ სრული იდილია, წარმატება, სიმდიდრე და ასე შემდეგ. ესმით, ყველა მიმართულებით. ესეთი მიდგომები არსებობს სხვადასხვა რელიგიაში, არ ვასახელებ რელიგიებს, რომ ვიღაცას გული არ დავწყვიტო, სადაც პრინციპი არის ესეთი, რომ მე თუ ღმერთს ვერ დგულებ, მაშინ მე როგორც მის მეგობარს ყველაფერი კარგად მექნება და მარადისობაში 64 და ღმერთი ამ შემთხვევაში არის საშუალება 64-ის მისაღწევად და თუ რა თქმა უნდა არ ვერ დგულებ, მაშინ მე ჩემზე მოდის სასჯელი და უნდა დავისაჯო აქაც და მარადისობაში, ესე იურიდიული მიდგომა. ქრისტიანობაში ცოტა სხვანაირად არის საქმე. ქრისტიანობაში 64 არ არსებობს ცალკე რაღაცა ღირებულება, რომელიც მე უნდა მაჩუქოს ღმერთმა, ჩემი კარგი მოქცევისათვის და შესაბამისად 64 ხდება მიზანი და ღმერთის საშუალება. არამედ ქრისტიანობაში 64 თავად ღმერთია, სულმან ახალი ღვთისმეტყველი პირდაპირ ამბობს, რომ 64 არის იესო ქრისტე, პირდაპირ ესე ამბობს, ანუ ღმერთთან პიროვნული ერთობა, ჩემი მსგავსება მისდამი და მე როგორც თავისუფალ ადამიანს მეძლევა შესაძლებლობა ქრისტეს ვუერთგულო მას როგორც ადამიანსაც ბოლომდე მათ შორის გოლგოთამდე. ეს არის. ანუ ადამიანი ეკლესიაში რომ მოდის არა იმისათვის, რომ მე ყველაფერი მქონდეს კარგად, არამედ იმისათვის, რომ ქრისტე მინდა, მე მინდა ქრისტე, მეტი არაფერი არ მინდა და მას ვერ დგულებ. არც 64 მინდა, ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, არც 64 მინდა, არ ჯოჯოხეთი მაშინებს, არც 64 მაინტერესებს, პირდაპირ ესე ამბობს. მე მინდა იესო ქრისტე და მურჭი. როგორც გინდა ისე გაიგეთ, მოგეთ რა. აი ეს არის მიდგომა რა. ეს ძალიან აბსოლუტური უანგარო მიდგომა. ეხლა ამ უანგარო მიდგომას უამრავი რაღაცა ებრძვის. ის არასწორი შეხედულებები რელიგიაზე, რომელსაც ხშირად ჩვენ კულტივირებთ, სასულიერო პირები არასწორად. გარდა ამისა, არასწორი სულიერი პრაქტიკა, მაგალითად ლოცვითი პრაქტიკა, წეგანაც ვახსენე, ადამიანი კითხულობს ლოცვის ტექსტს და ფიქრობს, რომ ეს არის ის ლოცულობს. არ ლოცულობს ადამიანი, ამიტომ რომ ლოცვა უპირველეს ყოვლისა არის მდგომარეობა. ამ ტექსტმა, თუ რომელიმე წმინდანის ტექსტი მიჭირავს, მე უნდა შემიქმნას ის მდგომარეობა, მაგრამ თუ ის მდგომარეობა არ შემიქმნა, ეს თავისთავად ლოცვა არ არის. გესმით, ესა. მერე გარდა ამისა, ევქარისტიული ცხოვრება ეს არის ინტენსიური ევქარისტიულ ცხოვრებაზე ვსაუბრობ. არა იმაზე, რომ მე მაგალითად ვეზიარები ხანდახან, არამედ მე ვეზიარები ინტენსიურად მინიმუმ კვირაში ერთხელ კვირა დღეს. გესმით, რა თქმა უნდა, როცა ამას ვამბობთ, ადამიანები ამას ხშირად ვერ ასრულებენ და კიდევ ვიმეორებ, მე ასეთ ადამიანსაც არ განვიკითხავ, იმიტომ რომ ხვალის ადამიანი რას იზავს კაცმა არ იცის, იმიტომ რომ მე მინახავს ინტენსიურად მაზიერებელი ადამიანები, არათუ კვირაში ერთხელ, არამედ ამის ყოველ დღე და ესე იგი თავის-თავში ჯოჯოხეთს ატარებდნენ, იმიტომ რომ გარეგნულად თავისთავად ზიარებას არაფერს გაძლევთ, გახსოვთ ხო? იუდა რო ეზიარა ზუსტად იმ დროს შევიდა მის გულში ეშმაკი. ესმით, ანუ ფიზიკურად მიიღო ქრისტეს ხორცი და სისხლი და ეზიარა ეშმაკს. მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ ზოგად პრინციპებზე. ანუ ინტენსიური ევქარისტიური ცხოვრება კვირაში ერთხელ მაინც და უფრო ხშირადაც და კიდევ ხას უსვამთ, ვინც ამას არ აკეთებს დღეს, ნუ განიკითხავთ, ხვალე შეიძლება ყველას გვაჯობოს და ვინც ამას აკეთებს, გარანტირებულად იჯერ ქრისტიანი არ არის. მაგრამ პრინციპი ზოგადი ასეთია, ინტენსიური ევქარისტიული ცხოვრება, გონიერი ლოცვის სწავლა, აუცილებლად, იმიტომ რომ როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ვართ მართლმადიდებელნი, არსებობს მართლმადიდებლობა და არსებობს უამრავი დენომინაცია, კათოლიციზმი არსებობს, პროტესტანტიზმი არსებობს, უამრავი თავისი განშტოებით.
ერთ-ერთი განმასხვავებელი მათ შორის რა არის? ერთ-ერთი განმასხვავებელი არის ღმერთთან ურთიერთობის პრაქტიკა. არის დოგმატური განსხვავებები, არის, მაგრამ აი კათოლიციზმსა და თქვათ მართლმადიდებლობას შორის დოგმატური განსხვავებებიც არის, მაგრამ არსებობს პრაქტიკული განსხვავებები. პრაქტიკული, ეს არის ლოცვითი პრაქტიკა, ღმერთის ზიების პრაქტიკა. და მართლმადიდებლობას რაც აქვს, ისიქაზმს რასაც უწოდებთ, გონიერი ლოცვის პრაქტიკა. ეს არ აქვს არც ერთ რელიგიურ მიმდინარეობას, არც ერთ დენომინაციას, არავის სამყაროში მსგავსი რამე არ აქვს. ეხლა მოგეთ კითხვა და ეს განსხვავება დაბეჭდილია საეკლესიო კანონით. გრიგოლ პალამას დროს სამი საეკლესიო კრება გაიმართა, რომელმაც დაბეჭდა ეს პოზიცია, რომ ისიქაზმი ეს არის მართლმადიდებლობა. ისიქაზმის მოწინააღმდეგეები არიან ეკლესიისგან გარეთ, ვარლამ კალაბრიელის სახით. ვარლამ კალაბრიელი მოიცილა ეკლესიამ და გაამთხუნა, ხო? ეხლა მე კითხვა მაქვს, რომ თუ მე ვარ მართლმადიდებელი, თუ მართლმადიდებლობის უნიკალურობის გამოვლინება თეორიულად არის ის, რომ ყოვლადწმინდა სამების დოგმატში არის ცვლილება და იქ თქვათ ეკლესიასთან დაკავშირებითაც იქ ღვთისმშობელთან დაკავშირებითაც არის ცვლილებები, მაგრამ მთავარი დოგმატური განსხვავება ეს არის ყოვლადწმინდა სამების შესახებ სწავლება, რომელსაც რა თქმა უნდა თავის დარღვევები აქვს, მე ჭაჭვისებურად ეს ხდება. მაგრამ პრაქტიკაში განმასხვავებელი მართლმადიდებლობისა ყველა სხვა სარწმუნოებასთან და დენომინაციასთან აქვს ისიქაზმი. ეხლა კითხვა ჩდება, თუ მართლმადიდებლობის უნიკალურობის უმთავრესი გამოვლინება სულიერი ცხოვრების პრაქტიკაში ისიქაზმია და მე თუ ისიქას უგულებელს ყოფ, წარმატება როგორ უნდა მქონდეს? როგორც მართლმადიდებელს, მე რა ვიცი, აბა მე არ მინდა ხა, რომ ადამიანები ღიზიანდებიან, როცა ესე საუბრობ და მე გადაყავთ საუბარი იმაზე, რომ ესე გამოდის, რომ ვინც ისიქას არ მისცემს, ვერ ცხონდება? საერთოდ ცხონებას არასოდეს არ ვეხები, იმიტომ რომ ცხონება ღვთის ხელშია. ეს რაღაც ცუდი სიტყვაა, ღვთის პრეროგატივა, ეს პრეროგატივა რატომღაც არ მეყვარს, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოვიყენებ ამ სიტყვას. ეს არ არის ჩვენ ხელში. ეს არის ღვთის ხელში, ღმერთმა იცის და როგორ და ადამიანი საერთოდ ზედმეტ შემთხვევაში ღვთის მოწყალებით ცხონდება. აქ საუბარია ჩვენს ქმედებაზე. ისიქაზმი ეს არის უნიკალურობის გამოვლინება მართლმადიდებლობისა და თუ ადამიანი უარყოფს ისიქაზმს პრაქტიკაში, არ გავს ეს მართლმადიდებლობის უარყოფას. და პრაქტიკა ამას აჩვენებს, რომ თუ ადამიანს არ აქვს ეს ცდელობა, რომ ისიქაზმი ისწავლოს, აქ უკაი როგორც წეღანი ითქვა, არ აქვს მნიშვნელობა ერისკაცი ხარ თუ მონაზონი, თუ ეს მითიც არსებობს, რომ ეს არის მონაზვნების საქმე და არა ერისკაცების, ეს არის მითი ჩვეულებრივი, იმიტომ რომ წმინდა მამები ამას გრიგოლ პალამა ამას არ ასწავლის და პირიქით ის მიანიშნებს, რომ ერისკაცთათვისაც არის ეს და მე-20 საუკუნის ათონელი წმინდანებიც ამას მიანიშნებენ. ბუნებრივია, რომ მე უნდა დავინტერესდე ამითი და თუ ადამიანი ამით ინტერესდება და ამას პრაქტიკაში გააცოცხლებს, მას აქვს საოცარი გარღვევა სულიერ ცხოვრებაში. დარღვევა კი არა, გარღვევა სიკეთისკენ სულიერ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ჩვენ რწმენას ჭირდება ბრძოლა და დაცვა. დაცვა ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ გვებრძვის ჩვენი დაცემული ბუნება, ჩვენ გვებრძვის ამასოფლის სული და ჩვენ გვებრძვის დემონური სამყარო. და ქრისტესთან რეალური კავშირის გარეშე ადამიანი მარცხდება. ადამიანი სუსტია, მარცხდება. და ისიქაზმი არის პირდაპირ კავშირზე გასვლა ქრისტესთან. პირდაპირ ეს და ისიქაზმე უარისქმა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ იუდეაში გვეცხოვრა 2000 წლის წინ, ესე იგი ქონოდა სურვილი სულიერი ცხოვრებისა, ეთქვა რომელიმე მოციქულსო, ღმერთი ადამიანად მოვიდა და აგერ იმ სოფელშია და იმ ოთახშია, იმ სახლშია და არ მივსულიყავით ქრისტესთან. გვეთქვა რომ იცი რა, ხო, გასაგებია რომ ღმერთი მოვიდა ქრისტე იქ არის, მაგრამ მე მის გარეშეც აი ცხოვრობ და ლოცულობ და აი ეს არის ისიქაზმზე უარის თქმა ამას ნიშნავს, რომ ქრისტესთან მისვლაზე უარს ვამბობ. იმიტომ რომ ის მეუნება აგუდგავარ გულში და გამიღე კარები და ისიქაზმი არის ამ კარების გაღება, სხვა კი არაფერი. თუ ეს არ არის, აუცილებლად სულიერ ცხოვრება ნაკლულია და პრობლემები ჩნდება და ხდება სტაგნაცია იწყება სულიერ ცხოვრებაში. სტაგნაცია, ანუ იყინება ყველაფერი და მე ეს ადამიანის შემოქმედებით ბუნებას ეს ძალიან ამძიმებს, იმიტომ რომ ქრისტიანობა უნდა იყოს სულ შემოქმედებითი პროცესი. აი, ესეთ რამეს ამბობს პავლე მოციქული, სული დუღარე იყო. დუღარება რას ნიშნავს? სულის პროცესია. თუ დუღარება აღარ არის, პროცესი გაჩერდა. ანუ ცხოვრება მოკვდა. უნდა იყოს პროცესი და პროცესი იწვევს სწორედ ისიქაზმე არ მოგასვენებს, ის შესაძლებლობას არ მოგცემს, რომ პროცესი გაჩერდეს. რა ვიცი, გაგეცი პასუხი კითხვაზე, აღარ მახსოვს.
დამიტაცა ძალიან ის კაბზე ლაპარაკმა და თუ რამე იყო ისეთი, რასაც დამატება ჭირდება, მითხარი დავამატე. არა, მადლობა დიდი. შეგვეციოს. თუ გვაქვს დრო, მინდა რომ გკითხოთ ერთი რაღაც. აბა. ანუ რამოდენიმე ხნის წინ უყურე ერთ ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიურ ფილმს, სადაც არის ერთი მომენტი, ანუ ომი არის და ზოგს აკლია ხელი, ზოგს აკლია ფეხი და ანუ ეს ადამიანები ერთ კონკრეტულ ადამიანს თხოვენ დახმარებას და იმ ადამიანს იმ მომენტში არ აქვს იმის სახსრები, იმის რესურსები, რომ ტკივილი გაუყუჩოს ამ ადამიანებს და მან უცებ ფსიქოლოგიურად მიიღო ის მომენტი, რომ უნდა მოეკლა ეს ადამიანები, რომ ტკივილისგან გაეთავისუფლებინა ისინი და მაინტერესებს ეს ამ ადამიანისგან იყო კეთილისაქციელი თუ ცოდვა ჩაიდინა. არსებობს ევთანაზიას გავს მგონი ხო ეს? დიახ. არსებობს ზოგადად არსებობს ნებისმიერი პრობლემაზე, ნებისმიერ საკითხზე რომ ვსაუბრობთ, არსებობს ორი ტიპის მიდგომა. ერთი ეს არის ფორმალური მიდგომა, რომელიც იოლია. ფორმალური მიდგომით ჩვენ ეგრევე დიაგნოზს დავსვათ, რომ ეს ადამიანი სწორად არ მოიქცა და ნებისმიერ შემთხვევაში ეს ადამიანი დამნაშავეა. მაგრამ არსებობს არაფორმალური მიდგომა რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მე რო ვიყო იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში ის იყო და იმ ნერვიულ ტონუსში და აგულისხმობ მეში იმ მდგომარეობას გულისხმობ იმაში, ვინც მეომარს, რომელიც იმ დაჭრილ მებრძოლებს კლავს და იმ დაჭრილ მებრძოლშიც, რომელსაც საშველი არ აქვს, ექიმი არ არის, საშნელი ტკივილები, თვითანჯები და უყდები და არავინ არ იცის. საერთოდ ძალიან იოლია განკითხვა. ზოგადად ევთანაზია აბსოლუტურად მიუღებელი რამეა. ზოგადად. იმიტომ რომ ნახე, როცა საუბრობენ ევთანაზიაზე, საუბრობენ სახელმწიფო რეგულაციებით, რომ სახელმწიფომ უნდა დაუშვას ევთანაზია და ხო წარმოგიდგენიათ რა მოხდება. ამით ესე იგი, რა ვიცი, ეს ძალიან ცუდნაყოფს გამოიდებს. მაგრამ არის არაფორმალური მიდგომა. ვიმეორებ, როდესაც მე და შენ რო აღმოჩნდით ამ სიტუაციაში, კაცი შვილმა არ იცის რა იქნება და როგორ იქნება. არსებობს ახლა თვითმკვლელობა ფორმალურად თუ მიუდგები, თვითმკვლელობას ყველა შემთხვევაში არის, ესე იგი ძალიან ცუდი რამე, გასაგებია. მაგრამ არსებობს კონკრეტული შემთხვევები, იგივე ომის დროს, როდესაც ადამიანი მაგალითად 2008 წლის ომშიც მოხდა მსგავსი შემთხვევა, როდესაც იქ თქვათ, თქვით რომ არ ჩავარდნოდენ და რაღაც ესეთი, თქვათ იქ ფორმალურად ძალიან იოლია თქმა. თავი მაინც არ უნდა მოეკლა რაღაც თავგანწი, მაგრამ იქ ადამიანმა თვითმკვლელობით უამრავი სხვა ჯარისკაცი, რომელიც დაჭრილი იყო და განერიდა იმ სიტუაციას, გადაარჩინა, იმიტომ რომ ისინი თქვათ მომხდურები დაფრთხენ და ვეღარ მივიდნენ იქ და ანუ შეეშინდათ, რომ ისინი თავს იფეთქებენ და იქ ახლო მისვლა არ შეიძლება და რაღაც. თქვათ აი ადამიანი მაგალითად ხუმბარა დავარდა, მეორე ადამიანი გადაეფარა, ხო თავი მოიკლა, ფორმალურად თავს იკლავს, ის კი არ გაექცა ამ ხუმბარას თავი მოიკლა, მაგრამ სინამდვილეში სხვები გადაარჩინა. ანუ მე ისე თქვა მინდა მოკლედ, ფორმალური მიდგომა ძალიან იოლია და ევთანაზია ზოგადად არის აბსოლუტურად მიუღებელი და სახელმწიფო დონეზე თუ ამას დაუშვებენ, ეს იქნება კიდევ ერთი მინუსი ჩვენ სახელმწიფოებრიობაში, აი თქვა აბორტთან ერთად, ხო, აბორტის ხო დაშვებული, ეს არის სერიოზული მინუსი, სერიოზული პრობლემა ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი სახელმწიფოსათვის. ასევე იქნება ამ შემთხვევაში თუ ევთანაზიას დაუშვებენ, ღმერთმა დაგვიყვაროს, მაგრამ ყოველ კონკრეტულ სიტუაციაში უფალმა ყველა შეიწყალოს და უფალს უნდა მივანდოთ. და მე მაგალითად ჩემ თავს ვერავითარ შემთხვევაში ვერ მივცემ იმის უფლებას ვიყო მსაჯული. იმიტომ რომ მე მსგავს სიტუაციაში არ ყოფილვარ და არ ვიცი რას მოქმედებ. სხვის ომში ბძენია ხო გაგიგიათ, ეს ძალიან იოლია რა ზემოდან საუბარი. იქ საერთოდ ომში რო ადამიანი იმყოფება, აბსოლუტურად სხვა ფსიქოსომატურ მდგომარეობაში იმყოფება. აბსოლუტურად სხვა რეალობაში იმყოფება. ადამიანი კინოს, კაი გადაღებულ კინოს რო უყურებს, ის მოდის სხვა მდგომარეობაში, როცა აი ამ ბატალურ სცენებს უყურებს და სადაც არის ეს ომი და თავგანწირვა და გმირობა და რა. წარმოიდგინე, როცა რეალურად იქ იმყოფება. ამიტომაც არის, რომ აი ადამიანი, რომელსაც ომი გამოიარა, სხვა ფსიქიური მდგომარეობა აქვს, ძალიან ხშირად ბევრ მათგანს რეაბილიტაცია ჭირდება. ეს მოდი სხვა გარემოა, სხვა სიტუაციაა.
ჩემთვის მოყოლილი აქვთ ნაომარ ადამიანებს რას მოქმედებდნენ და როგორ მოქმედებდნენ და რა დამოკიდებულება ჰქონდათ, ის აბსოლუტურად არაჯანსაღია აი ამ 7 სოციუმისათვის, საერო ცხოვრებით, სამოქალაქო ცხოვრებისათვის, რა მდგომარეობაში ისინი მოდიან და რასაც როგორც ისინი მოქმედებენ და აკეთებენ. აბსოლუტურად არაადეკვატური ამ სიტუაციისათვის. მაგრამ იქ ეს ნორმა. ასე რომ აგითხრათ, აბა, პასუხი არ მაქვს ამაზე ცალსახ. მადლობა დიდი. ქრისტე შეგვეწიოს. ქრისტე შეგვეწიოს და მოგცეს უფალმა სიმშვიდე და ერთმანეთის სიყვარული და ცოცხალი რწმენა ქრისტესი. ამინ. ქრისტემ დაგლოცოთ, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა მამა. გაიხ. მადლობა ძალიან დიდი. ორმეს მადლობა. კარგად.